მოგესალმებით ყველას. მოკლედ ძალიან ისეთი ის არის რა, გულშემატკივრები ამდენი ინფორმაციის დარემოში ვართ, ხო, ამ რა ინფორმაციას შემოდის რეალური, თუნდაც ვიზუალური, აუდიო და აი ეს რომბიებული მოსახლეობა ყურადღებას კი არ აქცევს. ჯირი, რაში არის, რატომ არის, რა ან ასეთ მდგომარეობაში აგზლებენ პოლიტიკურ תאמושებსაცレースთავרובה. გაუთומבלად ავრცელებენ იმას, ახლა რომ გამოყოფილი ოצნებას ვითომ ვითომ გამოყოფილი რაღაცა ხალხის זალა როარი ყაველაშვილები და ეს ხო ბიზნეს ხალხი არის. გამოვიდნენ ახლა და ავრცელებენ ტყუილებს, მზადდება რაღაცა რადიკალური זალები ავრცელებენ რაღაც ასე ომი და შექმნან სიტუაცია. რადიკალური זალები თوار გადაიფიქრებენ ჩვენ ამ გარებს დავასახლებთ. ახლა თუ არა სახლებ და მეორეთ რომელი რადიკალური ძალები manda ჯარი ყავს ვინმე ეს რა მთლიანად აკონტროლებს მთელ ტერიტორიას მოცნება თელივე შინაგან საქმეთა სამინისტრო თავდაცვის სამინისტროში აბსოლუტურად განხეთქლება არ არის თლიან შეკრულია შინაგან საქმეთა სამინისტრო იარაღი მაგat ხელშია ეხლა მაგ კითხვა ვინ არის ეს ძალები ვინ აპირებს ახლა რა ის აიصيرებს, ნინიაკა კაკაბაძე აპირებს, ლაშა ბუღაძე აპირებს, ელი აპირებს თოფობანას, ანი არაღია აქ. აი ვინ არის ის ძალები, რომ არეულობას იწევებს საქართველოსში და უნდა სამაჩაბლოში და იმაში გამოიწოს დესტაბილიზაციაზე, ეს უაბსტრაქტული ცნებებია. და აი ეს გააკეთეს დღეს განცხადება რა. მეცინებოდა. გასრო გამსახურდია ეს დროს, ჯარი ორად გაიყო, милиცია ორად გაიყო, ხო, ماشي милиცია იყო. და გამოვიდა აქეთ ხალხი და დაბანაგდნენ. გასაგებია რომ დაპირისპირება იწყება. აი ახლა მასეთ ამ თუ უხედავთ თქვენ. სად არის აი პოლიცია? გაყופיლიაო რა? ნაცები ახთენენ რაიმე აქციებს აბსოლუტურად პოლიცემაგის მხარეზე არ არის. არც ჯარი არის. ჯარის არც ამალულია. ანუ აი rato ავწელებიენ ამას. მარტივი ამ ამ კითხვაზე პასუხის გაცემა. შექმნა შტაბი შეიძლება, როცა ქვეყანა ეკონომიკურად ვერაფერს ვერაკეთებს. ხო ხელი შემშლელი ბუა ყოველთვის უნდა ყავდეს და ახლა ეშიში شيტანო მოსახლეობაში რადიკალური ძალები, ნაცები ამზადებენ, რაღა რასამზადებენ, შეიარაღება არი, თოფები აქვს, რომელიმე უომარი მან და ხათია დეკანოიზე წავა ომში, გუბაზაცანიკიძე, აი აი მითხარით რომელი ბუა კიკაბიძეც არიან მართლა ხარახურა ხალხი, აი სამადაშული, ეგენი სადმე წამსვლლები არიან და სადარი მაგათან ხალხი კაცო ჩამოყრილი ხელებით რა უნდა გააკეთო? ჯარი გაიყო რა. ჯარში არის დესტაბილიზაცია. მე ამას ვერ ხედავ. ამიტომ араყეთ რამს სულელებს, ეს არის მოლიგი პოლიტიკური სპექტაკლი, რომ მომავალ არჩეულებში ისევ ხოცები როგორც მშვიდობის გარანტი დაგვინიშნოთ ახლა. ახლა ესეთი განცხადება შეიძლება წინათი ერთი વિનાცხადებს, ამას რაიწება? მე თუ აცხადებ, ეს რა გამოცხადება არის, რომ თუ არ უراضდებას არ მიაქცევენ, აი ამ განცხადებას გვარებს და სახელებს იყვია, ახლა თუ არ იცხადე ვინ არის კონკრეტულად გვარები და სახელები სახელმწიფო უშიშროების სამსახური იმით აღსებს, რომ მოსალოდნელი საფრთხე, რაღაცა რევოლუციური, რაღაცა დაჯგუბებები განეიტრალო და აიყვანო. აი ეს რა, ქართულმა ვერ იცავს აი გაუთავებელი აბსტრაქტული აზრებით, რაღაცა მესამე ძალა, რადიკალური ოპოზიცია, ვინ არის რადიკალური გუბაზა? ეს არის იმპოტენტები. აი ვინ არის რადიკალური ოპოზიცია, ვინ? სააკაშვილი? კაცები ტირის გამომიშვით გამომიშვითო აი სად არის 사თხედავთ რადიკალ ორჯონიკიძე ელიშოკილაძე ვინ არის აი და მითხარით ვინ არის ყიურყიული ბიჭები სად არიან და ვინ არიან მაგათან ენჯელოშნიკები 20 დაიწებენ LGBT-ს არმადგენლები აი ეს ჰომოსექსუალები რომ დაიწებენ რითი თოფია ააქთ ირაღი ააქთ ხახნო მთლიანად აკონტროლებს ესა ხო თამრო ხო მთლიანად აკონტროლებს ყველაფერს არ დაუშვებს მაგას. თუ არ დაუშვებს და არც იქნება, რატო რატო ყვირია? იმიტომ რომ ვერაფერი ვერ გააკეთეს ეკონომიკაში და ხალხის ყურადღების გადატანა ისევ შეაშინო, სიმშვიდე, სიმშვიდე შევინარჩუნოთ. სიმშვიდე იყო საბჭოთა კავშირში. აბა ომი იყო? სიმშვიდე კართოლებისთვის მშვიდობა პირველი სათხოვრებია. არის სიმშვიდეთა და ლახშიकोटრეალი. აი რატო რატო აღدەვენ ამას რომ ეს იქნებ პროვოკატორები არიან. ვინ არის ეს პროვოკატორი? ვინ არის? აი ჟურნალისტმა რა იცის? ვინ არის? ვიღაცა ყაველაშვილი მაიცის და უშიშროების კომიტეტები რა ნარცთამაショებს მანდა? აი სახელმწიფო ყოველთვის სპექტაკლების დადგმის რაღაცა ვირტუალური ისარი ოსტატები. ეს განხადებები ხო სულ ყალბი განხადებებია. ყველა იცახის. ა ეს ვიცით ვინც არის და არავინ არ იცახის. მე ვიტყვი ამას, მე რა გორიცა ხე. და ასახელე გვარები, მე დაგისახელებ გვარებს, რომ არავინ არაფერს არ გააკეთებს. ეს არის უტრაკოტა რესპუბლიკა. მონების და არავითარი რადიკალური ძალები, არავითარი ნაცები არაფერს არ წარმოადგენენ, იმიტომ რომ ეგენის ქოცების ნეგატიური მხარეა. მათი პოზიტივი გასამაგლებლად. მიუთხარით რა მოძრაობა ამან დააცხორო? შეიძლება რაღაც დაჯგუფებები, შეიძლება არაღებული ხალხი დარბის? და აი იმ დროს როცა ზუიადი მოვიდა გამსახურდია, მაშინ იყო. აა თლიანი ჯარი გაყვეს ორად და ამის ინიციატორები ცივნენ. სიგუა ჩაუდგა სათავეში, გადავიდა ხალხი, ყარყარაშულები და დაბანაკტენ ზღვაზე. აა ახლა ჯარში როგორ განხეთქილება არის? შინაგან საქმეთა სამინისტრო ორად გაიყოფა. ზუიადისტება და ანტიზუიადისტება დაპირისპირება გარდაუვალია და უპირისპირდნენ ერთმანეთს ორკვირიანი რაღაცა რუსთაველის პროსპექტზე გაიარგა მე მეწვე მე გადაწོས་quelaფერი და დამთავრდა ამითquelaფერი და ამას ხელი შეუწყობენ აქოთებულმა სამმდელოებამ და რუსეთმა პირდაპირ აიცანი დააჩილდობა და ედიკა აჩუკამაც და აუსვა 10 წელიწადისა და ედიკა მოიხსენიება ძლივს მოიშორეს აქოთ და სიტუაცია მაშინ ნამდვილად იყო დაძაბული სიტუაცია მაგრამ ისე ვიტყვი უტრაკო-კახართველებს იმდენიშინოც არა აქვს რომ ისე დაიწყოს ომი რომ ბოლომდე მიეყვანოს გამარჯვებამდე საქმე. რაღაცა რუსთავის პროფესორს არ გაცილებია. პარალელურად დეზერტილების ბაზარში მაშინ დეკემბერი იყო იარ და გოჭებს ყიდულობდა ხალხი და ახალ წელს ხდებოდა. და ტელევიზიაზე ადევნებდნენ როგორც სპორტულ ღონისძიებას რუსთაველზე ახდებოდა. რუსთაველზე ჯარისკაცებს დედებიც მეყრდნენ. და დედებიც შულებს შულო გამოდი რაღაცა და ეს ჩანაწერივე არ შეოს. აი ყველაფერი ეს ისეთი გულის ამრევი იყო. მე არ შემეძليا თქო რომ საქართველოს არის ქართლების გმირები. არა, აღარ არის რა საჩ ხალხნო ესა მითხუმეთ ეს ახლა. ისი განკეთებელია. რა უნდა აურიო? რა სამაჩობლოში უნდა შე휘დე? ვინ აპირებს? ვინ? ვინ? აი ვინ. დათო ტურაშვილი? ვენა, ა ვერ გავიგე ვინ არის, ვინ ვინაპირებს ამას. აი, მაგრამ ჩვენ ეგ მიერები სად არიან. აი, ნაცების ყველა ის ვიცით სახე. მელია? ეს რაღაცა უტრაკო ყარაჩოგელი? სად აი, იარაღი აქვს? რაღაც ისეთი ვაშკაცები არის, აი, ხეცები. ეღეძე, დედიკოს ბიჭები, გოგლიმოგზე გაზდილი, მაგარი კომფორტი როევასებად, მანქანებზე გადაპლაკულან. აი, ესენი აპირებენ სამაჩაბლოდან და აფხაზეთიდან რუსების გარეკვას. არგეთერთი რა ა პროვოკაცია ვითომ რუსები კიდე შეღერმეში შემოვიდნენ რა რა შეიძლება ინტერესებს რუსებს მანდარალიან რატო ის შემოехал თვითმიზანია თბილისი შემოვიდნენ რუსი და რუსული დროშა დამიჭოს ხა ეგეთერამი სად გაგონილა ამას ვერაკეთებს კიევში კიევი არ აუღია რუსებს რატო კიევს არ bombავს და რატო და bombავს თბილისს რა რატო და დაატყდება თავზე რუსეთი თბილისს ამიხსენით ვერ გავიგე ამისი აი რატო რატო, რატო უნდა მოსპოს ეს მთავრობა? რატო ვერ გავიგე, ემუქრება ჩვენი მთავრობა, ნატოს ჯარები შემოიყვანან და ნატოს ჯარებმა დაიძრა რუსეთისაკენ თუ რა? ასე რომ, ცხარიელი ლაპარაკი არის ესა მხოლოდ იმიტომ რომ ვერ აკეთებს ეს მთავრობა, ეკონომიკა არაფერს არ აკეთებს. ფაბრიკა ქარხნები არ მუშაობს. მოსახლეობა უმუშევარია. ახალგაზრდები ყოველწულურად ამთავრობენ ინსტიტუტ და არიცენ რა გააკეთონ. და ამიტომ ყლა ნიგრიგობი დაიძრა და იწლება საქართველოსა კართველი მოსახლეობისგან არბიан დროებითი ზოგი ემიგრაცია ზოგი გასერბიზაცია ის ის რა რო რა ის ექნება საშუალება აი ეს კი ეს კი მართლაც გარდაუვალი პროცესია აი გაი მსო რა სოფელი დაცარიელ და უნდა მოგახსენოთ რომ სოფელი საქართველოს ახლომახლოს სოფლები არის და ძირითადად ემიგრაცია გასერბიზატერზაცია სოფლის მოსახლეობაზე მოდის ანუ სოფელში ვერ გაძლებს ქალახში კიდე თავស្გაიტანის არის რაღაც სადღაც შეეტენება თუ ახალგაზ და ხარ ამ პიცას და დაათრევან бенზინი ჩამოსაცხრა სადღაც სულს მოიტქვამ მაგრამ ყველა ვერა მაგრამ რა გააკეთოს მაღალთიანი სოფლებში ხალხმა სადაც რო ათვე ზამთარია ხო მთელი რიგი მაღალთიანი მეფე თუ თოულია იმერეთის mağლობებ ზე რაჭა ლეჩხომი სვანეთი არაფერს აღარ მომყოფ ხელსურეთი გაზბეგი აი რა გააკეთოს ამ ახალგაზდება ამიტომ მანდან ხალხი gareqes აი მაგალითად ალबर्टა შტატი კანადის ტერიტორიაზე სულ საქართველოს მაღანთიანის ოფლელებით გაიოსო. მან თქვენ ვერ ნახავთ ქალაქერც, აი ეცი როგორ აი განათლებულს, შეურაცხყოფას კი არ ვაყენებ კაცო ოფელს. ფაქტებს გეუბნებით. ეს გაუბედურებული კახეთიდან, მთიულეთიდან აი ალबर्टა შტატი ქართველების ეს რაოდენობა არის. სოფელი როგორ დამიატოვეს. რა გამთავრელებია მან დაბადებული მანდაგაზდელი პოლიტიკა ოპოზიცია ტელევიზია აი მანდარიან და ამ ქალახელებმა რო ვერ გაიტანეს ინფრასტრუქტურა მთელ ტერიტორიაზე რომ სოფელი სოფელს გავდეს შეუქნათ პიროებები ახალგაზდობას იქა რომ დაკავდნენ ინფრასტრუქტურა სამშობილის სოფელშიდაც იყოს რაიონებშიდაც იყოს ახლა რატო გაიქცევა ტიპი გიჟი ხომ არ არის რა გააკეთოს ახლა რვათვე სვანეთში სოფელში ახალგაზრდა აირა 1 ტვის ქალაქისკენ, ქალაქში ფეხი ვერ მოიკიდა ილტვის ქალაქიდან დასავლეთისკენ. მერე რიცხარჯზე უამრავი ისე რაღაცა ვალებს იღებს ბანკიდან 10-15-20000 დოლარებს დებენ, რომ აი ესე გადმოვიდნენ სხვადასხვა საშუალებებით. ყalbi პასპორტებით, ყalbi რაღაც არმოდგენებით, ჩაჭყობებით და ესე მოვიდნენ ეს საწოდავები აქ. ესენი არიან იზოლებਿਤ შემოყრილები აქ. არავين არ არის გააჭიროების, გაუსაძლისი მდგომარეობის გამო არიან აქ აი ესეთ ქვეყნებში შეეფარეს თავი. ძა რა თქმა უნდა მღრლელთან ნოსტალგიას იკალავენ. აი ქართული რაღაცა. სუ პროვინციელები თ არის სავსე როიცხობთ. ამერიკის შეიძლებაული შტატების ბრუკლინიდან თელი სუ პროვინციელები არიან. პროვინციელები აი 1%იც არ არის ქალაქელი. რატო? სოფელში ცხოვრობა, აუტანელი და ქალაქი ქალაქელებადაა იკავეს. აღარ არის გადაიჭედა თბილისში, ბათუმი, გორში, ესეც მაინც ქალაქებია. და რა ქნას ხალხმა? ადგილი აღარაა თბილში, ჩამოვიდა სოფლიდან. სოფლიდან იყო ჩამოვიდა, რომ იქ არაფელი არ არის. ახლა ბალახიც არ არის, რო რო ხარ რო ყავდეს არა ერთი ორი ძროხით კიდე რამდახანს генა წველო ეძროხა და ერთ მაგაც მაგრამ და გააკეთოს. მიატოეს ახალგაზრდა მასოფლიები. და ეს ხალხია გადმოყრილი, გადმონთისიქითებული. გადმთისიქითებული. და საქართველოს დედაქალაქი თბილისი დაიყავა ძირითადა თბილისის მაცხოვრებლებმა და გავლენიანი სოფლებიდან შვილების იმება დაიყავეს ეგ ადგილები. შეიავსეს. ეგენი არაფრით არ დატოვებენ თბილისს. კარგად არიან, გულაობენ. ემონებიან დასავლეთს. კანოს არიღებენ, თუ არ შემოწმეს იქით დასავლეთიდან გააგზავნিয়ান, ისინი მოუწონებენ, მიიღებენ. აი უცნაურია რა პულა, აი ესეთ გوغარიობა არის. რა საწენია კაცო, ამათ რა უნდა კანადაში თემაში რა. აი რა უნდა კანადაში სოფელს, ამიხსენთ რა. ი იცნობერებარო აქვს, საწყლათ რო არის. აბა რა აღენეს საქართველოსში? და უცხო ქვეყანაში ნოსტალგია აქვს. და მატგრძელდება ditkhans მათი ყოფა, ხა და მეორე მესამე თაობა აბსოლუტურად ქართულიენა დაიწყებელია. აი ამასაკეთებს ეს თავგასეული თავרוב. და ეხლა რო ამწუდა ვის ატყვევენ ეხლა რა დაძაბული სიტუაციაა, რუსი გამკეთებელია ქართველი, სულ როიმუკრებიან, სექტემბერი მოვა, მიტინგები წავა, არაფერი არ გამოვიდა, ეხლა გაზაფხული მოვა, გაზაფხულიზე მო ერამე გაგכתა? ის მიტინგე არის ახლა რუსთავიორთან კომპანიასთან ციფურიშვილი რო აقفებს ზაღლივით და მონაზოლ ქალ დედაოს გუყوارხარ უquirrelს იქა 70 წელს ხალს გუყوار აი ეს ხო ყველაფერი თეატრი და გაასაღეს მოწამეთ. აი ქრისტე და მოწმა მაგან თავისი გაუკატეურებთ. გაგიჟდები პოკლეტ აი ესეთი მეც ვახახნო ყველაფერი როგორ შეიძლება შეიძლება ყველაფერის გარომანტიზება აჰმედანია რა ეს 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 უკვე რა ვიცი რა ქვეყანა არის კატასტროფિસ્კენ და ეს როგორ თავრობაში იყვნენ შეინარჩუნონ ამ idiotებმა ყველა ფერზე მიდიან ეგენი არ უშვებენ ახლა იმ სიqalებს როგორც இმაში არის ჭაბუ ამირე ჯიბის რომანში დათა თუთაშხიაში სეთურის თავი ხო გახსოვთ აი გადადე ესი ვთხარიო ისე გოჭების ხო და ღორების ამბავი წორების გაცვლება რომ ამ ამის შედეგად ხელში გყავდეს ტიპი რა რო ერთმანეს წაკიდებ აი მასივი სარაკეტებს თავრობა. აი რატო ჩაウშოა ხოლმე ეს რომ ვიღაცა ძაა დაბა სიტუაციას. აქ უნად მეორე ფრონტი, ერთი წელია გვესმის მეორე ფრონტის გახსნა. ბიჭო, ენულა გახსნა, სამხედრო ყავს, ჯარი ગઈყო, დაბანაკებულია, צალკე და უპირ, ჯარი უნდა უპირისპირდეს, არსებულს ყობილებას. როდესაც სამხრეთად ძროს ჯარი ગઈყო და დაუპირისპირდნენ ზვიადის. რუსეთს კი არა. ამის თანს ეგრომ ვინმე თავრებას უპირისპირდება? და თუნდაც არ უპირისპირდები, რომელი ბჭყვათ ყმფელი გაიქცევა ხა სამარჩაბლუჩი რუსების გასარეკად? ვინ გაგიშვებს ჯერ ერთი? ხო? არავინ ხო? შენინებით წადი და მიჭერენ ყავს გაგაცრობენ. კი არა, უკრაინაში სახელმწიფო დონეზე გაფორმდა რო ჩვენი სამხედრო შენაერთები უკრაინის სამსახურში ყოფილ უნდა და რუსების საწინააღმდეგო და მოხალისე წავიდა და ჩამოაშენეს 27 კაცი. ყალისობენ იქა პulis გოლისტვის. ამიტომ სახელმწიფო აქ არ მონაწილეობს მაგომში. იურიდიულად სახელმწიფო არ მონაწილეობს რუსეთ-უკრაინის ომში. არ მონაწილეობს ეგა. არ სანქციები და არაფერი. ნეიტრალური პოზიცია უჭירავს ამ ომთან მიმართებაში, ვიდრე ევროპას. და ახლა კიდე გიჭხוקურებენ, გიჭხურებენ, მე რა უნდა გავაკეთოთ? რა ვქნათ? რა, მელია რა უნდა გააკეთოს? ცხენზე ამხედრებული შევარდება? კუბაზადა ომი კაგიგია? მართალია ახალგაზრდაობაში ბოლშევიკებს ეძურა, მე კი ვიცი რომ ახალგაზრდაობაში შიბაკში ედო თავიანtანიანად იფსამდა ქეში. იმიტომ ეს არ არის წлист რომ ბოლშევიკებს ებრძოდა. ეს ესება მოტრაბახი ხალხია რა. რა ხუთი ნიკა სროუთხრა ნიკა, ნიკა. შეიძლება აფში იყავე მე რომ ბოლშევიკებს ეებრძოდი ნიკა. აფსოთ ხო ნიკა. ეს დებილი ესა. რაბოლშევიკებს ებჟოდა ესა ტრაცაკოლა ესა 65 თუ 6-ია დაბადებული ეს ტრაცერანი ესა აი ესეთია ქართველი ტრაბახი ბოლშევიკა გენახიათ ბოლშევიკთან მერძული მაგის мама და ესა მაგის мама ბოლომდე შეტენილი იყო უკანალში ან კიდე ესეთი გამოთქმები როა კიდე აი დაჟდები ან დაასეცხიან ტერმინები რო დავაზუსტოთ საბჭოთა კავშირიდან იმტომ გამოведეთ რომ გასავლეთს იმაზე ვიაროთ. ჯერ ერთი, ვინ გამოვიდა საბჭოთა კავშირიდან? საბჭოთა კავშირი არსებობს. საბჭოთა კავშირიდან სახელმწიფო კი არ გამოეყო საბჭოთა კავშირს. რუსეთში დაიנגრა ერეკწობა და მოצდაquela რესპუბლიკა, ვინც გადაბმულიყო ამაზე. სახელმწიფო არ გამოცულა საბჭოთა კავშირიდან თავისინებით. რუსეთში აღარ იღებენ საბჭოთა სისტემის თეორიეს. რუსეთმა ვარითქვა მარქსიზმ-ლენინიზმი ავე შემთხვევაში სიტყიერად ესე ჩანს. და მოკავშირე რესპუბლიკებს უთხრა დაახვიეთ და წადით. მაგრამ ისე კი არა რომ მე აქ მტერი შემომიყანოთ. ამიტომ საქართველოსი რატო არის გავრცელებული? აი მენახირების ტელევიზიაში დაჭდა ტიპი და ჩვენ საბჭოთა კავშირიდან რატო გამოვედით? იმიტომ რომ როდის გამოხედი საბჭოთა კავშირიდან? შენინებეთ გამოხედი? ამას ლაბაროგობს გუშინელი ფსლიკიანები. არ მიცოდეთ მაინც ვინ გამოვიდა საბჭოთა კავშირიდან? ქართველი და საბჭოთა კავშირიდან გამოსულა? და საბჭოთა კავშირი დაიშალა. გარდაიქმნა. რუსეთი იყო ლიდერი და ელცინი მოვიდა თქო, არა გააუქმა საბჭო კავშირი. დაიტო ახალი ხელშეკრულება. სნგ. სნგ. ხო? ეს არის დესეთე საქართველოს. ხო? და მოუკიდებელი მეგობრების კავშირი. სნგ დესეთეში შევიდა საქართველოს ედიკა რო ჩამოეთრა. ხო და აი მას მე ამ გაუგებრობაში ვარ. საბჭოთა კავშიდან საქართველოს თავისუფლებით როგორ გამოვიდეთ? ვენა, რო დააპირა უნგრეთმა და ჩეხეთმა 60-იან წლებში, ისეთ რა მოხდა იქა. სააკითხული ვისაცა გან وينც მოეშრო. 68 წლის ისინი, მე 16 წლის ვიყავი, 17 წლის მაგ დროს. მახსოვს. ასე რომ, რატო, რატულ ტრაბახობთ ასე რომ თურმე გუშინდელი ვიღაცა მორგოშიები და ეს გუშინდელი ლაწირაკები საბჭოთა კავშიდან გამოვიდეთ. შენ რომელი წელი ხარ დაბადებული, ყოტა? აი ხლა რომ დასავლური დემოკრატიით რო დაჯერე ტელევიზიაში და გამამაცდი. ეს კუანა ერი ჩემი თვალვით არ ამყავს ნანახი. მკრემლიდან რამეს იტყოდნენ, იმავე წუთში აუბამდნენ ხმას. რაა, კრემლიდან მიმითითები და დახოცეს ბიჭები? ماشي ხმარატო არ მოიყო ამ ჟურნალისტებმა. სულ ეს რო გასვრილია კრაიმაში და არავითარი საფუძვთა კავშიდან რესპუბლიკები თავისი ნებით არავინ არ გამოსულო. არავين არც ბალტის სპირითი და ინგრა რა საფწრთა კავშირი ხა გადაწყვეტა ამით. გადაწყვეტა წავიდა იმთავი თვე გაფორმებული იყოს რომ ბალტის სპირელები მოლაპარკების საფუძველზე ყოველგვარი რეულუსის გარეშე გავითრენ და ინტეგრაცია მოახდინეს ევროპასთან სამივე რესპუბლიკა. დანარჩენი 12 დარჩა ადგილზე და არის გაუგებრობაში. ამიტომ ნუტრაბახობს ქართველი რა საფწრთა კავშირიდან გამოვედით ད་დე თვით თქვენ ის ამას ჩვენინებით გამოведით იქიდან რა და სულ გამსახურდიას რევოლუციით მოხდა ეგა როდის იქნებოდა ჩვენთან ნორმალურად ფაქტების ანალიზი ა რაცmodelVersion არის ზუსტად ესე ავსახოთ და არა ჩვენი ფანტაზიებით და გუბაზის наиრი ხალხი როიქწს ბოლშევიკებს ეძოდიო ეს ტრაცაკოლა ესა ეს არის სიმხ탈ის განსახერება ესა ეს კაცი არ გით რა არ ვიცოდე მაინც საერთოდ არ ვიცეს რა საკეთებდა არshad armenakhie eka gamoqoven tavs televizorshi da nika eka eka she bavs iqai mere bolshevikams ertugi ramdenia ganskhovba nikasada magash choris 10 tseli raz bodielobs es itsis kartol meitsok galeps gibrieleps imasavit rom midimodioda ra ay guaramias televiziashi ro er daajinose nika da mere ima gabra da tqlipa ert da imi mere ga gacherd da chaichuta ამ ის დიდგულოვნება, ეს რაღაცა ბაკიბუქობა, როდის დაანებებ თავს ბაკიბუქიზაციას. და მივხედოთ იმას, თელი ერის პრობლემა არის ყაჩაღების ბუდე ეს რელიგია, რომელიც მთლიანად ემსახურება რუსეთის იმპერიას. ამიტომ ჯერ თსაბჭოთა კავშირიდან არავინ არ გამოსულა. საბჭოთა კავშირმა ფერიიცवला და სხვა კავშირში შევაყოფინა თავი. ჩვენ ვიწევდითიქით, მაგრამ იმდენი გააკეთეს, რომ მისი ინტერესების დამწველი მთავრობა არის 30 წელიწადია რუსეთის ინტერესების დამწველი. სამაგეროთ რუსეთი აძლევს პირობას, იცხოვрет თქვენ როგორც გინდათ. ხო და მთავრობაში ვინც მოდის, მაგ რა ცხოვროს. აი ეს მთავრობა ევროპაში შევა. დაკარგავს ყველაფერს რა, იმიტომ რომ ევროპული კანონი მიchitz როგორია. ა ესე ალავერო მოგეპრიანება ისე ცხოვრობ. ამიტომ ესენი დითხანს ასე იქნებიან და ყოველთვის იქნება ფოკუსი მის დადგმა რა თეატრის. და ბუა რუსეთი და ბუა ნაცები. მე ბუა ნაცები ასოცირდება რუსეთთან, თითქოს ესენი იმას აკეთებენ რომ რუსეთში შემოიყვანონ. ნაცები აბრალებენ ხოცებს რომ ესენი ისინი იქცევიან რომ რუსები თან არიან. ერთმანეს აბრალებენ პრორუსულობას. გააკიძობთ, გახონა, წადი ეს ცხოვრება, წადი და წადი და ეხოცება ხალხი ძველი თაობა მანდ. ნახოთ ახალი თაობა რა გააკეთებს, რა ჩაიბარებს და როგორ გაწმინდა ამ ხარახურა ძველი თაობისგანა კონკავშელებისგან. ხო, ჯერჯერობით ეს არ ჩანს. არა ჩანს და ისევე ესე იგი ესეთი დუსტიან და ნარტალინიანი რელიგია საქართველოში. ისე დონეზე არის მეტასტაზირებული, რომ აი ამას კაციშვილი არ ამხელს. არავინ არ ამხელს ამ რელიგიას რა. პირიქით, ვართმევენ, ეს არის ჩვენი დამცველი. თაობა კი არ არის დამცველი, კანონი კი არ არის ეკლესია. აი ეს ეკლესია, რომელშიდაც ისინი ხვაშინ არздеبن. ვიდრე, გავი, ჩვენ მიზ axit <imit> ეკლესია რა არის. ამიტომ ეს პოლიტიკური ორგანიზაცია, რომელიც ჩათესელილი არის საზოგადოਤਾ ყავშირის დროს კომუნისტების მიერ და თან ძალიანაც ყველა არის გათახსირებული ხალხის სპეციალურად შეყრილი რომ ხმა არ მოიყონ. ხო, არის გარკვეული გაგებით რომ ის რაღაცა მოთხოვნებונה დააკმაყოფო, რომ ჰომოსექსუალიზმითაც უნდა დააკმაყოფილდე, ასე უნდა იყოს გაჩერებული. ეს შეგანებულად არის ეგ. ანუ ამ ორგანიზაციას თუ თქვენ არ მოშორდებით ქართლელი, უنامუსო იყოს საქართველოს როგორც სახელმწიფო თუ არ შეიძლება თქოს. ჯერჯერობით კი არაფერი არ ეტყობა. არავენ არ უჯახდება ამ ეკლესიას ვერბალურად. ისე ვაგზელებენ სანთლובანას, ხატובანას, დედაოების დაცვარი, დედაოების სიყვარული არის, мамავები ხო ყავდათ, დაამატებს დედაოები. ეხლა ბაბუები, ბაბულიკოები გვაყლია და ბებულიკოები. მერე შვილიშვილი ყოიფი. აი ამაში არის და ვიღაცა ტוליםს გამოიყვნენ დეკანოზიც კიფურიშვილი და ვიღაცა 9 ნომერი გლეხი. ხო, წყენშობას აღივენეს ხაქ და მოძღራት დაგენიშნეს ახაქა. და ეს არის გაკვეხებული იმ ტელევიზიებში, აი ეგრეთ წოდებული ვითომ კონსერვატორი ტელევიზიები როქვია. ვითომ კონსერვატორიული. და ერთ პარაგები ჭუშკები 28 წლი სწორედ საბჭოთა კავშირი რო მეანგ მოანგრია, ამაში რო ამოიყის ყუთუკვერცხები შიბაქიდან. და ეხლაციან და ევროპა არ გვინდა და რუსეთაც ნეიტრალური და აი დამოუკიდებლობა. და მე რა დამოუკიდებლობა საქართველოს იარსებებს? აი რა არის რა ესეთი უვიცობა და სიბნელე. და მე ერთხელაც ამ მომდემდ გაიგეთ ვის უნდა ხართ ხახვენ ჩვენ არავის არ უნდა ვართ ჩვენი ტრაგედია იმაში მდგომარეობს არც ევროპას უნდა ვართ რუსეთს ხო საერთოდ ორგანოunat ვერ გვეტანს ამის მაგალითად 21 წელი ვიზარუ დაგიდოთ ორგანოილად ქვეყანას ვერ იტანს ეგა რატო ნახა ეს ესერის დაנגრევის დროს ესენი расაკეთებდნენ განიცადეს დაנגრევა და ერთად მოილაბარ არა დეთისგინება რუსების ნატო შემოსვლა, ყავდნენ ნატო, კატო, ნატო კატ და არ არც ფოთოლა არ შემოსულა, მაგრამ ნატოს სტავი დავალებოთ. ფოთოლაცკი სანატრელი გამოიხთა. ამიტომ მიდის ესეთი იმ ესენი მეკობრებოდა, უფრო ქაოსი არის და ძალიან ელად გამდ, დორედ გამნინარე ქაოსი. ქაოსი თავშია და მე რე პრაქტიკაში გამოდის. ქაოსი მართლაც თავშია, აი ეს პოლიტიკოსები არიან. აი ეს ოპოზიცია არის. ან თავરોაში პოზიცია. კანონს იღებენ რაგაცებს და აერ ვენეციის კომისერს გაუგზავნეს, ეხლა როებს მიიღეს კანონი, თუ იმან გადახედა და მიიღო, ეთქვის ანახურციეთ. მე ანძაზე რო ააფრიალეს LGBT-ს ძროშები არ მოგწონთ, ცისარტყლას ისე. ამაზე გადაირივნე კიდე. მერიას აგინეს. ფჭო, აი ეს ვერ გავიგე რა არის, რა საწებეთ, რა საშენებთ ხახრო ვერ გავიგე, თუ ხართ იყავით ისეთი. ან კიდე რატომ არის ორი ბუა ხო ყავს? ერთი არის ბულარუსი, მეორე არის რუსების ფილიალი ბუა, ნაცები. და ამათ ეს მესამე ბუა. მესამე ბუა არის ჰომოსექსუალიზმი. LGBT. ამითაც აშინებენ. რომ ამან არაფერი არ გაგეთეს. ბjó რა გაგთეს მე ვერ გავიგე. აი, რომელი პრობლემა საქართველოსი, აეს რაღაცა ცირერიც ხომანი ჯგუფი არის? რორო რყვნის ოჯახებს? ეს არი მოთხოვნა? აგერ დედახანე არის და კანონობულია ევროპის ქვეყნებში და ამერიკის ქვეყნებში ჰომოსექსუალური ოჯახები? და კანონი ეთხოს ოჯახების გარყვნას? კანონი ეთხოს იმ უმცირესობის დაცვას, რომელიც არალეგალურში როგვეცემოდა თვარჩი ვიღაცების ცენტრენ. ეხლა კანონი ცავს მაგზახეს ვერ დააკარებს. კანონი ეგ არის, მეCTk არაფერ. კანონით კი არ ირყვნება ქვეყანა. კანონი გამოყრел ადამიანს, გარყვნილ ადამიანს ჩარჩუებში ათავსებს. ჩარჩუებში. და ასეთი კანონიც არის. ეს კანონი მაგ ადამიანს ესეთი გაგება ხო არა, გაგთ მართლა პოზიტიური. კანონი არის ზღუდე. ასე რომ ეს არალეგალურში რო იყოს homoseksualistები ოფლიოში და ცოტა გამრალტა, ცემატყepatს წავიდა კლავდენ ნოჯახებში რა. 아무তো მიчера არის? გამოჭდნენ და ეცერა რა რატო გადავიდა სანარქიაში? თუ ეს ხალხი არის ხო, ერთი კაცი გულისთვის არ მიიღებენ კანონს. და გადახედეშ და აგერ ამერიკის შეერთებულ შტატებში და არის რა 1-2 მილიონი თუ ცოტა მეტია, 20 მილიონი არის. ამიტომ კანონი აუცილებელია, რომ არ მო რაღაცა დანაშაული. და მიიღეს კანონი. გათანაბრდა ლეგალურში შემოვიდა და ეხლა ისინი ჩვენ გვეუნებიან გაიყვინეთო. რომელიმე ჰომოსექსუალიستی გაძალებს რომ ესეთი გახდე? შენი არჩევანია. ამდა აი მესამე ბუած მაგრამ მოქმედებს საქართველოსში. აი სამი ყოზეი აქვს არსებულ მთავრობას და იხანგძლიებს თავის ძხოვებას. აგერ აი მესამე არჩევნებს ზემიდეს ხო? და დარწმნებულიყავით გამარჯვებს. ნაცხოცური რაღაცა შეზავებარო არი მათ. და ეს ბოლოს არ მოუღებს ქვეყნის ეკონომიკას, ხო არ მოღებული. არაფერი ინფრასტრუქტურა გაზდილი არ არის. უმუშევრობა ისევ არის. ქართელები ამ უმუშევრობას გაურბიან ანუ ქართელિસ્თვის უმუშევრობა არის ისეთი მდგომარეობა, როცა ხელფასი 500. ეს უმუშევრობაა ქართელისთვის. განმარტოთ ტერმინი. უცხოელისთვის ეგ უმუშევრობა არ არის. ჩინელი როცა ჩამოვა, გაუბედურებული ქვეყნიდან იკრო როგორც ექცევიან, ჩინელისთვის საქართველოს არის პარიზზე უფრო კარგი. ამიტომ მე მისთვის 300 ლარი კი არა, საერთოდ შეიძლება 100 ლარზეც იმუშაოს. როგორც ჩვენი ქართველები, მიზერულ თანხაზე მუშაობენ დასავლეთში. მიზერულ თანხაზე იმᱫതോიიციან რომელი ქვეყნიდან ამოვიდა და 500 ევროს მისთვის მისაღებია და 600 ევროს. იმᱫതോ ეს შეფარდება ხოლა ქართულ ვალუტასთან თუ რაღაცა ლართან არის ძალიან დიდი. ხო, როგორია იტალიაში? შესაბამისად ძალიან ეიაფად მუშაობენ უცხოეთში ქართველები. რასაც არიყადრებს ადგილობრივი მაცხოვრები. ასევე ჩვენი ქართველი არ კადრულობს 300 ლარზე მუშაობას და სწორია მე თუ გითხავ ეს არ არის დასაცინი და მიდის დასავლეთში გაჭიროებული მუშაობს 600, 800, 900 და ზოგ ზოგიერთ ქვეყანაში 2000 დოლარად ამჟამად მაგრამ მაგარი ხარჯზე მუშაობის ხარჯი ხო და ესენიც გაუსაზრებს მდგომარეობაში სოციალურ მდგომარეობაში იმყოფებიან ма сериялен, аглас ხები შემოდიან მათ. ხედავთ როგორ ხდება? შენ گاურვი ხარ, შენ ყოფიერებას რომ შედარებით ცუდი ყופה არის. ჩინელი گاურვის თავის ქვეყნის ყოფერებას ცუდი და საქართველოს უკეთესია. ეჭვი geparebat, აბა რომელი ჯკოთ ამ ყოფილი წავა იმ ქვეყანაში, სადაც უფრო ვარესად იქნება ვიდრე ქვეყანაში იყო. რომელი ქართული წავა მეატოებს საქართველოს 300 ლარად და 100 დოლარად იმუშავებს ევროპაში. ესეთ რამე არ არ არსებობს. კი არა და თუ არ არის სამუშაო welfare-ზე ზეზიან დახმარებაზე და 100 200 მაჭამემ მასვე ვიქრემ მაგის დააცვატირე. და ხო არიან ესე ბანაკებში დახმარებას. და ჩინელს ახლა არ ეხმარებიან მათ. ჩინელი რო შემო welfare-ი არ არსებობს მათ. ქართოს დაეხმარებოდა თავრობა. მან და არ არსებობს აი ესეთი უმუშევარს და დაეხმარო სანამ უმშაობას დაიწევს. თავი შეინახოს საწმელი და გადაიხადოს რაღაცე. ესეთი პრაქტიკა საქართველოსი welfare-ი არ არსებობს. ალბათ უმწეოების დახმარება, ეს უმწეოების დახმარება არის 60 ლარი. ინვალიდების თუ ინვალიდ 60 ლარი დგება თქვენ უშველოთ და თუნდაც 100 ლარით? პენსიას სანამ არ მიიღებს 60 65 წელს და 60 წელს ხალი და კაცი თქვენ არაფერი არ გეცლებოთ. ესე იგი განცერულია ქვეყანა. ხო, უმუშევარი ხარ და ელოდები 65 წლის როდის გახდები? და არ მიხარ სამუშევებს და პირველს გეუნებიან რამდენი წელიсах არ? ო 35 არ არ ნაკლებ შანსი გაქვს ენა ქართული აა ქართული წადელი ფილოლოგიის ფაკულტეტის აი ლევან بيرზენშულითი ქართულეთ ესე იგი ნახეთ რას ქтворюვენ ასაკი და უცხweni სავლა ისეც თუ გაქვს მაქსიმუმ ბანკში რომ მოეწყო რაღაც 1000 ლარი პოლიციაში შეხვიდე 1200 ლარი 1000-დან 800 1000 მაგარი წቀ და მაინც ასატანია მიუხვდათ ამისად დონერო გაზდილია იგივე 800 ლარიანი თქვათ პოლიციის თანამშრომლები და დაბალ საფეხურზე ტოვებენ სამსახურზე ამერიკაში მეტიან სამუშაოს ხედავთ როგორი გაგება აქ ესე იგი უმუშევრობა ქართულში პირდაპირი გაგებით არის რომ არაფერი შემოსავალი არ აქვს მეორე გაგება უმუშევრობის არის 300 ლარზე ვერ ვიმუშავებ დაიანგარიშა კაცობა რა აზრი აქვს ამ დილით ადექი მიდი 800 ლარი არა წაგება წაგებაა რაციონალური მიდგომა არის ცხოვრებასთან. თვითმეძენი ხო არ არის ახლა სამუშაოზე 800 ლარი და დავიანგარიშა ბანკრით იმით, დიდლას უნდა ავდგე, ვქერი. კავია რო რანტიკალაკიდან მეორეში, ტრანსპორტში ფული მინდა, ტანსაცმელი მინდა, საကျმელი მინდა, ძაგება და ცხდება ჩემი ორგანიზმი. გაცხეთილ ორგანიზმს აი ეს სჭირდება მე გარემოტება இმაში, ესეც დამასარალებს. შესაბამისად ამ პიროვნებამ ესეც უმუშევარია. და ვინმე რომ გამოხტebo და იყვი სამსახურევია. არა მეგობარო, 1000 ლარი და ძიმეს ამუშავო. თუ არ შეთქმხაში არ დაიწყო მუშაობა 800 ლარად. ამისთვის რატომ არის გამართლებული 1000 ლარად მუშაობა? თან ძიმეთ. ძიმეა რა, ხელოსნობა, ძიმეს სამსახურია როიცხოთ. არა ჰიგიენურია. ეს დამატებით ხარჯებს ითხოვს და ასაცმელი მთელი ამბავი რეცხვა, მთელი ამბები ეგა. ასე რომ იოსებიც უმშევარია. მაგრამ მოძლებენ არ ყოდებიან მაგრამ არავინ არ დათქას რომ საქართველოსი სამსახურია არ არის სამსახური არა ქართული ჩნობიერების შესატყვისი სამსახური არა მაშინ ჩნობიერემ უნდა შეცვალოთ ვერი ცხოვრობს ოჯახს ვერ შექმნის ადამიანი 1000 ლარად ვერ შექმნე სახს ვერ იყიდი შენ 1000 ლარად ხელფასს ეს ვერ ვერ საქმე 1000 ლარი გამონიშული ა ნოლიდან ცხოვებას ვერ დაიწყებს კაცი ა 3000 ლარიანი სამსახური როაკ. გაუზარდოთ 2000. 0 2000 ლარი და ცოლის მოყანა უნდა. იგი იგი თيره უს მაგა. პერსპექტივა არ არის. სამსახურში მან და არის ესე ცვლა და ხელი. ხელფასის მაქსიმალური დონე არის ხეფაზე ვიზახი პარლამენტში ჯდომა 6000 ლარი. მე რა ყოლა შევა მანდ? მე თუნდაც 6000 ლარით რა. ხო, თუ მოთხოვნა არა გაგცლირი შეიძლება როდავსვათ ახლა ბატონი და араსა და ბატონი იოსები პარლამენტში ესენი ამას დააყაბულდებიან. არ უნდათ მეტი არაფერი. იმიტომ ეს რა საკითხია. თუ ვინმე არ უთხრა აა ბეჭო რა სახსარი შეენებდა რაღაც აიღე ესენი. ასე რომ ხელფასი მან miserულია. პრეზიდენტის ხელფასი 13000 ლარია. ხელფასი. ხო? ასე რომ სიმბოლურია. მერის ხელფასი საერთოდ რა არის 1000 ლარი, 1200. კალაც 1200 ლარია ხელფასი. გაგიჟდებით მოკლედ. ესე იგი, ჯადოქრების ქვეყანაა საერთოდ. ჯადოქრების, ან პარლამენტში, და ჯანოქარი არა ხარ, როგორ ცხოვრობ 600, 6000 ლარად? ჯადო. ჰოპ, რაღაცა ფოკუს გააკეთებ და 6000 გადაიქრება 1 მილიონად. მ холоდა მოغولოდ ბიზნესმენები წალებსში ქართული ბიზნესი არის ფულის უკანონო შოვნა, მოტყუება, სიჩათლახე გოთერობა. ქართული ბიზნესი განხორციელდება ყველა დანარჩენი სოფლის ბიზნესმენებისგან. უნდა შეуცვალოთ, მაგასახელი. ფიზიკი არ უნდა იყოს. მანიმენი უნდა იყოს. ქართული მანიმენ. ფულის კაცი. და არა, ბიზიკი კაცი, დაკავებული კაცი. მანიმენ. ეს უფრო ამართლებს ინაარსებს. თუ ვიტყობები ამიტომ მართ ვისაც აქვს დაიკავეს ეგ ადგილები მოდის და მოდის ეს ფული რაღაცა რადავა თურქეთში რაღაცა ორი კვირა რომ დარჩა ვადა გასვლა პროდუქტზე ძალიან iapat გაძლევს თურქი შემოხვალა ორ მაგად და სამ მაგად ასაღებს შენ მოსახლებას ამით შენ ფულები გაიკეთე აი ამას ქვია დაკავებული კაცი აა შეცავლ ამას ქვია ფულის მშოვნელი კაცი ფულის მშოვები ფულის კაცი შანერდ გამოა ეს სეკულარული სექტორი ეხლა გადახედა რელიგიურ სექტორს მანდ მე თუმკითხავთ მონაზვნები კი არა სუ ყველა უნდა გააუპატიურო ყველა მხუდაი ერთმანეთს კი აუპატიურებენ არა უნდა მოვიდეს დრო რომ ეგენი მთლიანად გადაჭეკონ ეს ვიკინდარები ესენი ყველაფერს აკონტროლებენ და განსებულია ყოფილი ნახიშტრები თngModelი თითქმის ძალიან ბევრი ძალიან ბევრი ყოფილი კრიმინალია ხალხო და არ გამარას სიტყვა იცი მოინანია. ვინაც ატყუებს შენ. შენ რას მელაპარაკებ, რომელ მონანიებაზე მელაპარაკები? რას ლაპარაკობ? მართმადებლობა ეს ხომ არ არის ქრისტიანობა? როცა ქრისტიანი ხდება ადამიანი, ის აი ესეთ ინსტიტუტში გამოდის ამ ინსტიტუდიდან. ეს ხარამია ქრისტიანობა. ქრისტიანობა როიცხოთ და უნდა იცხოთ სახთო წერილში, თავიდან ბოლომდე და გამოწვლილით. და არა ესე. ერთი კომენტარს წერს ნესეთი კომენტარია, სამი სიტყვიანი. ადამიანს აღწოლ ხროობა სად იყო. აბა კაცი და ქალის ურთიერთობა რა არის? კაცი გაჭდა, ქალი გააჩინა ხმარ და პირდაპირ არ უნდა გავიგოთ თორმეო. აბა სიმბოლოები გგავიგო? ესე აიセტი პიროვნებები თუ ბევრია, მაგრამ არ ფილერგი შეიძლებათ რა. როგორ ახ სიმბოლოებია? ადამი ის არის რაღაცა მითოლოგიური პერსონაჟია? ფანტაზიაა, წერლის? ესე მცერალი ყოფილა იო, მოსე და რა და უდაბნო შუ საქმორი იყო და რომანები დამოგვიცხო ახლა არუს არმოშობაზე. და ამას მაგიტხებთ მე თქვენ? არა მეგობრებო. ადამი ისეთივე რეალური პიროვნება როგორ ჩვენა ვართ. ადამი და ევა რეალური პიროვნება და ესენი იყვნენ ხალხი და კაც ერთე ნ ვარი ცოცხმობა. ეგ ტერმინი რომ არ არის ეგ იმას კი არ ნიშნავს ცოცხმარი არ არის. წოლი და ხმარ. წალი, წოლი ძირი არის ქართულში წალი და ხმარი. სხაენებში უფრო ქალი დაკაცია და არის მეუღლეობა ქართულშობა სუпруგა რუსულში ასერო როკითხულობს ეს ესეთ პიროვნებას რა დაველაპარაკო მე რა თავს შეიძლება ისენი გაქვს სიმბოლოები და ალეგორიები მე ესებს ათმინა სხვისი ერის ღაფარი ათმინა რომ აკითხებ ახა ქართული ზღაპრები არა გვაქ ქართულ ზღაპრები ვიკითხოთ ან შეიძლება გონებ ადამიანებს რა საერთო წელიში რაც წერია პირველი სამი თავი თუ ეგ არიცი საერთოდ ვერ გაიგებთ საერთოდ ვერ გაიგებთ ეგ არიწვილი და ვინც ამას გაიგებს ეს რელიგია გასკე არქმის ახალს თავისი რაღაცა პოლიტიკით როგორც არის საქართველოს და დადიან და გაჯგემულები, ჯაღმაიძეები ისინი და დეკანოზი, мамаოები, მეუფეები გავსეთ საქართველო ეს მოუღებს ბოლოს მაქვეقانას და უღებს კიდევაც აი აქ ჯერჯერობით ერთი სულოვნებაა. ძალიანათ მთელი საქართველოს მოსახლეობა აღიარებს, რომ აი ეს მართლმადებლობა არის მაგათი ხსნა. ხო და იყავით ბატონო მასე. აღარ იწოწონოთ რა. აღარ იწოწონოთ და ნუ აბრალებთ თავრობას, იმიტომ ერთი კანტორაა, ერთი, ერთიანი ინსტიტუტია. აი ეს კлериკალური, სეკულარული ერთი კანტორა არის. მან ამ აის იბოგინებს მანდა აი ცნობერება საქართველოს არ გამოიმართება წეში და ყოველ შემთხვევაში მანდან თაობა რო იზდება დატოებს ქვეყანა სამუშაო საწოლულად მან კიდე შემოვლენ ჩინელები, თურქები, ირანელები, ზანგები და იგი თუ იმათვის 300 ლარი ხელფასი არის რო გააჩნეს საერთოდ მოდიხარ ხა სომალიდან რომან ჩამოხვალ და ჩინეთის მიყურები sofliდან 300 ლარი კი არა უბრალოდ შეიძლება იცხოვრო მანდა ქართველი გაჭმეს კურსი ხოდა მაგათ მეტი მოთხოვნილება არ აქვს. თაგები ვითარიან. აი, კარტოლის მოთხოვნილება მაღალი აქვს. უნდა ჩაიცვას, უნდა ისწავლოს და 300 ლარით ვერ ჩაიცმებს, ვერ ისწავლის. აი, ამიტომ დედები ასაკში რო შედიან, საწლები გარბიან. მერე მათი შვილები დედების როლში რო იქნებიან, შეცვლიან თავიან დედებს. და ეს გასტერბაიზერბაიზაცია საქართველოს როგორც რესპუბლიკას არაცდება. ამიტომ პასპორტში დაც რაღაცა დავლა ერთი მოხში ჩავწეროთ საქართველოს გასტერბაიტარული რესპუბლიკა. ამე რა ქვეყანა ხახნო? სად არის, რომელ ევროპული ქვეყანას გასტერბაიტერები თoquავს გარდა ამosalერ იმისა? რომელ, რომელა? აი, რომელა? აი, მითხარით მან მან ჩემოდიან ფრანგები, გერმანელები, გასტერბაიტერებად? მან ჩემოდიან გაჭიროული ქვეყნიდან? და ფულიანი რუსეთიდან ფულიანი უკრაინიდან ეხლა გაერიდნენ იმ სიסულელეებს მანდედან მუშაობენ ინტერნეტის საშუალებით მუშაობენ ფულს მან დაკეთებენ გადასახადი მანდარ არის ბევრი არაფელი არ არის თავისუფალი სივრცია ხო აი ძალიან ბევრი რუსი ჩამოვიდა მანდ და მან მუშაობს აი ინტერნეტით მანდედან მაგ ადგილიდან მუშაობს რა დაან ადვული შეიძლებაა ჩართული არის მუშაობ კომპანიაზე რა რამ შეიძლება როmeli ქვეყნიდან იმუშაობ აა განა ინდუეთი ინდუეთში არი მთელი რიგი ბიჭები და რო დარეკავ ინდუეთთან გელა პარაკება კომპიუტერზე რაღაც რაღაცა პრობლემის მოსაგვარებლად. ხო. ჩამოვიდნენ უკრაინელები? ჩამოვიდნენ რუსები? იი, თმა გაერიდნენ რას? ჩუдым მდგომარეობას. ასევე ჩვენი ქართველებიც გაერიდნენ ჩუдым მდგომარეობას. ვინც თួតად არის ეს ერიდება და ეს კანონზომიერიmodelVersionა და არავითარ შემთხვევაში არაპატრიოტობას ვერ დააბრალებvarphi არის. გამორიცხულია. 6-julვილით არავინ არ მეტის არავინ არ მეტის წყვებით რომ დაიქცეს საქართველოს ესეთ რამე არ მომისმენია. პირიქით, ვინც გადის ძალიან დიდ სიყვარულს აცხადებს ბჭალებში საზღვარგარეთდან საქართველოსო, მაგრა ქართლობენ ამერიკაში, კანადაში, გერმანიაში, სუყველა ყველა მაგრა ქართლობს და ელოდებიან როდის იქნება ნანენანატრი წობა საქართველოსი ესენიც ამოვიდნენ. ხო, 1%-იც არ არის ცნობერების გამო დატოვა საქართველოს 1% არის წმენის გამო დატოვა საქართველოს მიუღებელია ეს ფოკუსნიკო არის 1% მოსახლეობის ერთეულები კი ვიცი ესეც ხანდახან ეჩვით შემოთხოვე ჩემთანში არმე მაგ შეჭვი ააჭე თლიანად ქართულ ცნობერებაში არ ზივარ აგრეთ ხართ მოწმეები შესამსწად ყველაზე აუტანელი ვარ და ყველაზე რაღაცა მიუღებელი და კეთrowანი ამ ქართული ენაზე ლაპარაკობობ რო? თითქოს უცხოელი ვარ. ქართული ენაზე ვლაპარაკობ. ქართველებს არ ესმით. იმიტომ რომ ამენე დაახწერ ისეთ ფსიქოლოგიას და ცნებებს, რომელიც მატარებელი შენ არ ახარ. შესაბამისად როგორია? ქართულიენა შენთვის უცხოა. გამონაკლისები წეს არცვლიან რამოდენიმე ლაპარაკობ პროცენტულად. ხო, გამონაკლისებიაც არ მი 10, 20, 20 და 1000 თუნდაც 1000 კაცს. ეგეც კიდე საკითხავია რო გავფილტროთ კიდე. ვი ნმე ვა ფინალამდე. ხო. ახლა რო სანამ ადამიანი მართმადიდებულობას კლიანად, ამ კლიანად არ მოატრეალებს თავის ცნობიერებაში, იგი ახალი ცნობიერების მატარებელი არის. როცა რწმენას ეხება. ხო და ათეისტიკი სახელმწიფოში იგივე მართმადიდებელია ჩემოყარება, საყარლებო. სახელმწიფოში ათეისტი იგივე მართმადიდებელია ეჭუ geparabat. მართმადიდებლობა არის მათთვის ის ნაკლი, რომ ეს არის საქართველოს ისტორია და იქ რელიგიური რაც არის იმას არ იღებენ. ესე იგი, სეკულარი ქართველები აკრიტიკებენ საქართველოს ეკლესიის რელიგიურ მხარეს. ამ იმხარეს, რომელსაც წარმოადგენს მართლმადიდებლობა, ისტორიას ამატოვივენ. აქედან ესენი ახტენელ გაჯანსაღებას სამყაროებისას. ესე იგი, დაიცავით საქართველოს ისტორია თელიანბავი და მერე ცოტა გავაფართოვე ევროპული სახელმწიფო თანევროპული არაფეუდალური ევროპული რუსთაველი გურამიშვილი აი ევროპული სახელმწიფო ამის მომხრეები არიან სეკულარები ესე იგი ათეისტებიც მართმენდებლები არიან ეგ არის ჩვენი catastrophe იმიტომ რომ ათეიზმები ათეისტები თუ არიან ამ რელიგიას დედას უტირებენ რაც გააკეთა ლენინმა იმიტომ რომ ხელი შეშლელია ეკონომიკური გარანტირებისათვის ის ათაღcsrfებს მოსახლეობას, სიბნელეში ამყოფებს. ეს იწოდა კომუნისტებმა და პირველი რაც გააკეთეს რელიგიას შეუტევეს. მოტეხეს ეგ რელიგია და დატოвес ბოლოს რელიგია თავიანთ კომუნისტურ სამსახურში. ამიტომ დიდხანサブჯოთა კავშირში православية რუსული უკრაინული ბელორუსია საქართველოს კომუნისტების სამსახურში იყო. იმდრო ათეისტები იყო. და ზოგიერთიებმა ისტორიაც დააფორუნეს მერე. საქართველოს მთლიანად დააბრუნა საქართველოს ისტორია და არცხვენია როცა საქართველოს დიდებაზე და ისტორიაზე ლაპარაკობენ. სწორედ ეს ნაწილი მისაღებია ლიბერალებისათვის, მაგრამ მისი მეტაფიზიკური ესენი მიუღებელია, როდესაც ათას ფილოსოფიველი და ესენი არ მინდა. ჯურეები და რაღა. აი ამას აკრიტიკებენ. ასე რომ, ათეიზმიც საქართველოსში კიდევ ვიმეორებ, მართმედებლურია. ეს არის სეკულარული მართმედებლობა. არის ორი მართმედებლობა საქართველოსში, სეკულარული პარლამენტში როდის და კлериკალური. სეკულარული მართლმადებლობის მიმღები ევროპა არის, მაგრამ კлериკალური მართლმადებლობა სწერ ინ მაინც ეუბნებიან რაღაცა კენით რა. აი ეს ჭირილი მეძს და ნახოთ როდის მოხდება სეკულარული მართლმადებლობის მერ კлериკალური მართლმადებლობის გადაგცევა სეკულარულ მართლმადებლობად და ფორმა შეანარჩუნდეს. კიკენები რაღაცა ჯვარი. ლიბერალიზმის ისე. არის ეს მდგომარეობა. და არც ის არის რა მდგომარეობა, უბრალოდ ჩვენთვის კი არის კარგი რო გაიეაზედებ და როცა გაიეზრებ დაწმარდები, დამშვიდდები და დაan ისეთი ის არის რა. როცა ყველ ხედა ამ სამყაროს самყაროში პატრონი მოეაძრება და ამ პატრონები ქვეცნ ქვეცნობა თავისი წერილის მეშვეობით რა თქმა უნდა ჩვენ დამშვიდებოდა დაწყნაროთ ორივე შეიძლება მართლა რევოლუციონერი ხარ იციგისაგე ხარ აცაბული ხარ stresები გაქვს არის ყველანაირად გოგონია წარმოქმნენები რომ ვიღაცა ხელს გიშლის ამ დროს არა არა ყველაფერს აკონტროლებს ღმერთი და მეაქცე ყურადღებას ხომ კარგია თუ უმრავლესობა მეაქცეს ყურადღებას ყველანაირად იმართება თოგო მო რალო სუბარა ინდივიდუალურად მაინც მეაქცია ყოველდღე რო ინდივიდუალურად არ დაიჩაგროდა ფსიქიკურად არ მოგიგებდა ეს რაიმე პრობლემა ხოდა და არჩენი აი ეს კარშილია ქეყანა და სადაც შენი რეალიზაციის მოხდება შეიძლება დღესდღეობით მეც ადრე ჩაკეტილი იყო ქეყანა გავხდი ხო და იზოლაციაში ახლა ماشي ნიაპონია უნდა იყოს ნიაპონიაში ისეთი ღრმა ის არミდის გლობალიზაცია მიწდება ნელ-ნელა მაგას მაგრამ სამაგეროთ ყველაფერს აწარმოებს საერთოდო კიდე რომ ჩაკეტოთ დამთავრებული ამერიის საქმე დამთავრებული. აი ჩაკეტეთ, აი ხოალი მაგალითად ასეთი ფანტაზია რომ გავახანოთ. ევროპა გაბარასდეს, პოლნიათაშოლი მისცეს აი ამერიატოვს. გადაუკეტოს პოლნეთის ახსრები, საბანკო რაღაცები, სესხები. მოკლედ დაუდოს ვიზები, როგორც იყო საბჭოთა კავშირის დროს, არ მოიძიეთ რა მოხდება რა. ხოა, ჯაიკეტოს საზღვრები თურქეთთან იმასაც ვთქეს. გამოყაროს ხალხი აზერბაიჯანელები შემოყაროს ეს ქართველები მანდა მილიონამდე ლარსული ვინციარი, საქართველოს მოქალაქეები, ასტერბაიტერები და დაჭაიკეტოს. ვართ ყველასგან მოწყვეტილი და სუბტად დამოუკიდებელი ყველა ქვეყნებისგან. რა ზგააკეთებთ? ამაზე კი ფიქრიათ. იაპონია თუ ჭაიკეტება რაღაცას აი, საბჭოთა კავშირი ჩაკეტილი რო იყო. მოსახლეობის 80%-ისთვის მართა ჩაკეტილი იყო. Изоци проценти иго мртвелицре. Чакетили иго да ширница ацармоებიდან ყველა персо. Узармазари территория. Моч сабтута Кавშირის территория 22 миллион квадратული километри иго. Симдитряя, хо амхેલા 파르თობი, ми динаრეები, океанеები, ყველა ყველა персо симдитряя, хо. Герматорушети 100.000 დინარია და ამამდე 24.000 ჩვენი დინარეები, მეერე უკრაინის და ნახეთ რა სიმдитряя. ხოდა რაღაცას მაინც ფოხიალობდნენ იქა ერთმანეთს უცვლიდნენ ნედლეულს, რაღაც რაღაცებს აწochondდნენ, მათ ფაბრიკები იყო, ქარხნები იყო. მოდიოდეს აკონელი ბელარუსიიდან, უკრაინიდან, აზერბაიჯანიდან, უზბეკეთიდან, რუსეთიდან და მათ დაკავებული ჰყო მოსახლეობა, ფაბრიკა, ქარხნებში, მაგრამ თაკილობდა კარკელები. იყო რადიოქარხანა, იყო შოკოლადის, ყვების სექტორების მუშაობდა, სამშენებლო სექტორების მუშაობდა. ეხლა ის შეზღუდული არის. აი ზან დაპატარავდა მასშტაბები და მასალებიც არაკვაკ. იმიტომ რომ მასალა ნედლეული ან შენი ქვეყნიდან უნდა ამოიღო. გადამუშავება აწარმოდა მე რაღაც და გამოიყენო ცხოვრებაში. ან კიდე დასავლეთთან და შეიძლება. მაგასკი ფული უნდა. და აგрет აი იაპონია, ახლა თლათიზოლირებული კი არ არის. თლათიზოლირებული რო იყოს ვერ ვერაფერს ვერ გააკეთებს, იმიტომ რომ მას არ აქვს ისეთი ტერიტორია, რომ დიდარი იყოს ტერიტორია. ეს შეიძლება კი მეტაქნოლოგიაშია ძლიერი, მოდერნიზაციაშია ძლიერი და თელამტ ტექნიკების იმ რააცა მიკრო რაღაცებში და მასალებს ჭიდულობს. უბრალოდ რუსებიც ბევრ მასალას ჭიდულობენ ნედლეულს. მიუღედავად იმისა რომ ამ ხელააქვს მას სიმდიტრე. ხო, ამასაც ტვინი უნდა ამოიღო. აი ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ ნახეთ, სუმთლიანად ყლდეებში ვართ, ხეობებში ვართ. მდინარეებში ახლა ოხრა თევზები არ არის, იმდენი და ვიჭიროთ, რომ გავაცღოთ ქართველიები. წა დაიჭيرات კაია. ოკეანე ჩვენ არა გვაქვს გასასვლელი და არანაირი ტერიტორი არ გვაქვს ოკეანეში. კონძული ჩვენ არა გვაქვს არცად. შავ ზღვაზეც უდიდეს ის და დაანაწილებული აქვს თურქეთს, რუმინეთს, ბულგარეთს, უკრაინას, რუსეთს. ჩვენ რაც გქონდა ისეთ საგარფეს და იქაც ახლა ეგენი დომინანტობენ. ძირითადად შავ ზღვაზე piracy რუსები და თურქები არიან. ესენი არემ პირველ ნატოს, ძარმათგენელი თურქეთი, ყახეშა ნავებით და რუსეთი ჩენ რა ვარც აი ჩაიкета საქართა ნეიტერალური დაიჭირეთ წა ზღარ დასავლეთი ჰომოსექსუალისტებიან აღარ გვინდა აუყევით კონსერვატორებს ამენახირებს გავიზიარეთ ყველა მართლმადლებელი მუღლებიც იცით რა მოხდება მოსახლეობის 80%-ს ჩაკეტავენ და თვითონ ესე იცხოვრებენ როგორც კომუნისტები ცხოვრობდნენ საბჭოთა კავშირში არაფერს არ იკლებდნენ ეხლაც ესე არ ცხოვრობენ ეხლაც ბევრისთვის ჩაკეტილია დასავლეთი ფული არ აგაქ რო წახვიდნენ ოუვიზა მიმოსვლა არ არის בכל ქვეყანებში, სადაც რაღაცას გააკეთებ, ამერიკა, კანადა, ავსტრალია, ზელანდია, აი ესეთ ქვეყნებში უვიზო მიმოსვლა არ არის. საბუთებითაც შეიძლება აკმაყოფილებ. და მათ კიდევ გასტერბაიტერებად სამ თვით რო გიშვებინ, ეს ხო ისე რატო არის, რომ ეს დასავლეთმა დაუშვა. რეგისტრაციაში აგიყვანან და ჟანარს ე ამონებს, მაგრამ გლობალიზაცია რო წამოიწყო ახლა შენი ბრალია ძმაო. მაშენ ვარი თქვი ამაზე და შემოყარი უკან ეს ხალხი. ამდა ახლა კარტელები რო ეხიピშებიან ვიღაც ვიღაცები ესე პარტიუკები რო შეიქმნა ბევრი რაღაცა. ახლამდელი გამომცყარი 30 წელს ბიჭები რო არიან იქ რაღაცა რო ერთაფელი ვერი გააკეთეს და დასავლეთის კრიტიკი თუ არიან და თავში აქვთ კრიტიკა এনჯოუების და გარკვეული არასდების ხო? აი ჩავკედეთ, დაუჯერეთ რა. რა მოგეთოთ? აი რა გავაკეთეთ, თოხებს მოკიდებიან ეს ხელს, მისახოლნებას ავაღორძინებთ, აგრარული სექტორის გაფურჩკნი თუ რას გავაკეთეთ. იმიტომ რომ დღეს რო ჩავიკეთოთ, ჩვენ სიმშრედ დახოცები. იცი რა თქო დღეს მოსავლის აღება ხდება ქიმიური საშუალებებით. თუ ამას არიხმარ მოვა მიზერული. და იმათ მთავრობა შეჭამს. აი სასოფლოების გარში არაფერი აღარ მოდის. აა ჩაატარეთ თთა და მე მეყარეთ, ალბათ თუ ვინმე ნაკვეტი აქვს, დათესეთ კარტოფილი და რამდენს მოიწევთ? რამდენს დათესავ და რამდენს მოიწევთ? ერთ მარტივად დათესა, ორი ტომარა კარტოფილი და ორი ბედრო სათლე აიღო. მოკდებოდა სიცებით. ამიტომ დანარჩენი არ მომიტა რა. იმიტომ რომ არ გავუκεთებია სასუქით და რაღაცებით. ეს ხო წაგებაა. მოგერც გამოიყვება თავს. ამიტომ რო gahკივიან ესენი და გაგებე შეარიან და დასავლეთ აგინებენ. არ გვინდა სა დასავლეთ გათახსირებს თურმე. და ამიტომ არ გვინდა დკებათო შენტანა ვარ დავიკეტოთ რა პრობლემა არsadar gaushut aravin ჩავიკეტოთ სახში ჰე აი ეგიგივია სიმბოლო რგავ სახლი დავკეტოთ შვილები არ gaushut არ ჩვენ გავიდოთ სადმე და რა გავაკეთოთ პარკეტზე სიმინდი მოიყვანოთ მიწ შემოიტანოთ და იქ დავთესოთ ქოთლებში ესე ლობიო დაისა რა გავაკეთოთ აი ეს ხალხი რო იძახის რაღაცა ნეიტრალურობა და აი რა გავაკეთოთ მითხარე წართმეული მიწებს დავიბრუნებთ გმირობა ნავითამაშოთ აა და გაგვიწובה გუბაზა მაგის ზომა ცხენი არსად არ არის თუ ტანქში ჩაჯდება ეს ბოლშევიკებთან გამობრძმედილი მებძოლი აი ეს ყველაფერი სუფრის ლოგიკა არის არ უნდათ დასავლეთი მაგრამ ვარს არავინ არ არის დასავლეთის მატერიასი ხო არავინ ვარს არ არის ევროთი გულბოქს რო ეთფობს დოლარებში რა კარგად რო კარგად აი ბალისის კარგად რო გაგათფობს თავს და ლარი კი ფ ლარი მიიცებე და ერი რა კარგია რა ბუჭო შეერი მოგდება ერი ხვალ რო დაიკეტოს ეს ყველაფერი ა ამათ რა უნდა იცი დააკეტო არ მინდა იტყვის ვიღაცა ჭუათაა ხრო მოისმენს მე მითხა თანაბრათ ურთერთობა რა თანაბრათ ურთერთობა რა თანაბარი შენ არვალ ჩაღთი მიხარ თანაბარი თანასწორი ურთერთობა როგორი იქნება შარვალ ჩაღთილი და ჩაცმutan ხო აი შეიძლება თანაბრათ რასაც გეونه მომნა გააკეთ თუ არა და დაახვე წადი რა წაი გუდა სახში აი, ჟანრ ვიცით ხოლმე რა, რაღაცა პოლიტიკოსო საქმეების გარჩევა, ტელევიზიები იქცას ერთმენტის გარჩევა. აი, ძველი ბუჭური პარლამენტი გვაქვს. ძველი ბუჭური პარტიები და რასაკეთებენ? კუჩაში ბირჟაზე რასაც ვაკეთებთ საქმემს რომ ვარჩევდით, ეხლა პოლიტიკური პერსონაჟების გარჩევა არის. მთელი გადაცემა პოსტივიცა არის საქმეების გარჩევა ნაცების. ნაცები არჩევენ ამ საქმემებს. მოსახლეობა უყურებს ამას და მე სამე პროგრამა თუ არის ესეთი შოუ გადაცემა ჰაჰაჰოჰოჰო და კიდე არის ჯორიკანა გადაცემები. ვინ რანდერჯენ გათხოვდა? ვინს მაგარი სექსი აქვს? ვინ ჰომოსექსუალიstია და გათამაშება რაღაცა ფალუსის კულტებისა. აი ამ დამოარიობაჭია, ამას როგორ გინდა შეერწყოთ? რა არის ამის მიზეზი ხალხო, ხო უნდა მიზეზს თუ არ ჩატვლით არაფერი არ გამოვა რა. აჰლა რა არაფერში არogadგებათ ეს რელიგია ჩემო კარგებოდა. არაფერში არogadგებათ ეგრელი. აი არა აბსოლუტურად. არც მორალი, აი მორალშიც არogadგებათ. გარ უნილება არის მართლმადებლობაში, გარყნილება არის დედაოებში არის აჩაღობა არის, ქੁਰდობა არის, აი მორალიც არის. კარგია ხო, მაგალითად იაპონური და ჩინური იმაში მორალური რელიგია აქვს ხო? მორალური რელიგია ეს ერთიც მეორეც ხო? კონფუციანულობა მორალურ რელიგია იცავენ. მართლმადებლობა მორალსაც ველიცავს. იმიტომ რომ ამორალულმა რამორავის მომდასავლოს თვითონ არიან გულაობენ მან. იტყუებიან. მატერიალზე დახარბებულები არიან. ਦੇਦੇ უਮრავლესობა, უਮცერესობა, გეჟი მღდლები არიან და გვაჩვენებენ. ახლა ნორმალურს თაბეჭილებას ახლა ესა ტოვებს, ახლა ეს პამიდრებს რო ისვრის. და დაძდებს ეს ბოგანო სოფელო ხალხი. ეს ყველაზე ფსიქოლოგიურად ჭუა შეშლელი, იმიტომ რომ საქართველოში აღარ არის ფსიქიატრული დაწესებულებები. აღარ არის ეგრეთ წოდებული დაავადებული ადამიანები, ა ფსიქიკურად აშლილი ადამიანები. საბჭოთა კავშირში იყო და იყო დაწესებულება, აჭმენდნენ ასენ. ეხლა ხო აღარ არის. მაგას დაფინანსება უნდა. ეხლა ყველა გარეთ არის. а мне там гайнацилес, втхат, вин радонис гижя, исэти горуу qaws. магра афрен, агер шэнтвиси николузаари. цода мамацаго бреалисти хар, агер кекэлия, агерი гиганадзе. згапрების მოყოლაგინა миთოლოგიის, а баტону исе гиганадзе, даჭიки моусмина згапрებს библиურ თემას. რასე адგება мосахლევაც ეგ, აი მე მაინტერეს. ესი კაცი ვერ არ უნდა ხერო გამიმწიცოს. რატომ არის კარგი ეგ მართმედებლო? რა ნაკოფი აქვს მაგას მოსახლეობის გაგანცალებასი? არაფერი. ეგენი ისევ აბრალებენ, მართმადლებობა აბრალებს ოჯახურ გაარყვნას, ესე იგი, ჰომოსექსუალისტს. ამ დროს, შენთან არ არის ჰომოსექსუალizmi. მაგ 2000 მოდელი, ყოლა ისე ფრთხანი არის? არ არის ჰომოსექსუალისტები? არ არის პედოფილია? ასე რომ, კარგი, რა, აღარ გინდა ეს თოვილები? ერთხელ და სამუდამოდ თქვათ რა, რომ მეფეში შევლია. აღარ არის რა სწორი რა? ანუ ნუ ავიხევთ რა თოლებს. არა, ჩვენი ქვეყნის საქმე არის ძალიან ცუდათ რა. და ჩვენი ჩვენი მშველიელი არ არის. არავის არ უნდა ვართ უსაქმური რესპუბლიკა. ამიტომ რა ტენდენციაა ტერიტორიის დაცლა და სხვა ეთნოსი შეფსება. მეერები იქნება ამის წექსი გადაჭრის ღმერტი. ქართველი იქნება, ქართულიენიც თუ სხვა იქნება. ესე ამასაც შეიძლება აშროება აქ. როგა იცება მანდ აზერბაიჯანელები, ჩინელებითან ქართულიენიც როგორ და მართო თეგა და ვინ იქნება ასეთი მე არ ვიცი. ასე რომ ამასაც შეიძლება აქვს რომ სახელმწიფო შეცვლილი იქნას, და მან სხვა სახელმწიფო წარმექნას მაგ ტერიტორიაზე. როგორც ყოფილი ბაბილონი, ქუმერი, აკადი აღარ არის და იმ ადგილზე სხვა სახელმწიფოები ერი. ყოველთვის მას რა გონია და რა მართო საქართველოს იქნება სულ? ა გონია თუ იქნება და იქნება? არა, არა, მე არ ამჯერა. ყველაფერს თავისი ისტორია აქვს, ოხო საנגრძელივი ისტორია აქვს. მაგრამ დაუსრულებელი არაფერი არ არის. ენტროპიის კანონი თანახმათ ყველაფერს უზრუნველყოფს. ენტროპიის კანონი უნივერსალური კანონია და მოქმედებს უર્თერთობაზე. მაგალითად, უર્თერთობა ენტროპიის კანით სამოქმედოა. მაგალითად, ჩვენ ერთმანეთ შევხვით. ერთი თვე კვართ უર્თერთობად, ორი თვე სამით და მეექვსე თვას და ნელ-ნელა უკვე შორდებით ერთმანეთს. ყოველგვარი გინებისა და ჭხობისა და იმისგარისა. მაგრამ აღარ მე და უર્თერთ აი და დაიწყება, ეცაცა ავიდა ბოლშორტ. აი აქ აქაც მუშაობს ენტროპიის კანონი. ენტროპია არ ეხება სულს და ურთერთობას, სოციალურ ურთერთობას, ცოლქრომურ ურთერთობას ეხება. ერთგული ცოლქროობა იწყება პირველ ეტაპზე ამ კანონის თანახმად და სოციალური კანონების გათვალისწინებით ხელს როიწყობს, აუცილებლად დაშორება მოხდება თუ 100%-ით არა ძალიან დიდი პროცენტით. და არის ახეც. ენტროპის კანონი ეხება მართმენდებელ მოწმუნებისაც განა ისინი ატოვებენ მართლმადლებას, იმიტომ რომ ქრისტე აღიარეს. მოწვენათი ყანყალი რა. და чайქნის ხელი, მაგრამ მართმადლებები არიან. ეს იმ გაგებით რომ ქართლები არიან და ქართული ისტორიაში არიან. აა მოწვენათი სიარული. იარა, იარა ურახуна თავი, ხალმა, კაცმა. ვერ გაგიგიდა ისე დონეზე რომ იქ დარჩენილიყო და ხელ чайქნე. ბევრი ვიცეთ ასეთი. მაგრამ ქრისტიანი კი არ გამختارა. არა. eynman სხვა კავშირებია ერთជា. გადმოვიდა ბუდიზმში, გადმოვიდა ყველა ის, ვინც მართმენდებელი იყო და განიღიבלენ. დავიდნენ რაღაც აგომოსალური იმაში, ზოგი კრიშნაისტი არის, ზოგი შტაინერისტი, ზოგი კაბალისტი. ხომ არის მასეთები, არ არის და საქართველოს ისეთი. ზოგი სექტებში წავიდა, განიღევლა, მაგრამ იქაც განიღიبلებიან, იმიტომ რომ ის კანონი იქაც მოქმედებს. გეਉਣებით მარტო არეხები ეს კანონი, სულს და სული თუ კავშირში არა ღდგა აღჭირში ღმერთთან ენტროპია მოქმედებს. ამიტომ ღმერთს დაშორებული ადამიანი პირველი ციკლილი განიცადეს ადამა და ევა. მეორე ციკლილი განიცადა სხეული. მესამე ციკლილი არის ელოდება კაცობრიობას სამუდამოდ დაშორება ღმერთთან. პირველი იყო კავშირის გაწყვეტის სულიერი ციკლილი ამასქვია და მე მე დააგზелდა ცხორება 930 წელი, როგორც მაგალითად დიდი ხანით, მაგალითად ბატარეა დავტურთ თემე მაგрад, გამოქცე ქსელიდან აგრძელებს იგი ერთი წლით სიცოცხლის უნარიანობას. ამერ დაჭთა. რა სამდაგვარი იყო? გამოირთო როცა იგი წყაროდან ამ ერთითან. ეს არის პირველი სიკვდილი კავშირის გაцვეთა, მაგრამ იმის გამო, რომ წყაროდან დატენილი იყო 930 წელი გაцვლო. ეხლა ეხლა ნინძლებს მაგრამი ხალი. ეხლა ეს შეემცირდა, ჩვენი ბატარეა დაჭდა. ცოდვის გამო წაავიდა წავიდა ჩვენი სიცოცხლო ბატარეა ამერც რომ მოцვეთილი ვართ. და პევრია მოწყვეტილი. შემოიფარკლება 60-70-80 მაქსიმუმ, აა, 100 წელი. მერე კი ისევ მიცidanageული მიცეს მიებარება. მესამე სტადი არის, ციკლს აქვს სამი სტადია. პირველი უგორგეთვარ ედემის ბაღში, კავშირის გაწყვეტა Царостан, ციцоцхლის Царостан. და მეორე არის უკვე ფიზიკურად. ყველაზე მეტად ეს адамადაევამ გარიჩდესაც. ჩვენ ასე პირველ იმას ვერ განვიცდით. პირველი ციკლის ვერ განვიცდით ჩვენ. ესა ჩოდნის შედეგად ვაცნობიერებ და რაციონალირ იმ ამდენ მივდივართ გაგებამდე წმენის შეხობით, მაგრამ ადამი და ევამ პირველი ციკლი მაგ ეს არის ორი ადამიანი, ვინც განიცადა. ხო, კაცრის გაწყვეტა ამათვის პირდაპირ იგრძენეს და თან კიდე თანდათანობითი ქდომაც დაფიქსირდა ორგანიზში. იმავე წუთში დაიწყო თან და თანობითა კდომა აი სიკვდილით მოკვდები და მეცას მეებარები მაგრამ ადამი მაგარწმენას ამჟღავნებს როცა ცოლს სახელს ევას და არქმევს სიцоცხლ რა და ეს არის უკვე ბუნებრივია რაღაცა სიцоცხლის თაყარო ხო ხალი და რამ ხელარწმენით ელოდებიან გამომსყიდველს და ეგონათ კაენი იყო ასეთი 1 ქარა და ევას undodaro is dapirebuli dedakacis teselidano. Nu davitsqba ro ma dedakacis tesidan marto. Amas ki didit ro unda daqirdebuda sanames gamosqitis gegma sisruleshi moividuda khristes meshobit. Khedaut adami da eva rtsmenashi gardaitsolnen. Ma ta kainisa da abelis garda goniats shulebi arqavdat? Ubrud es 2 imito mari archevli ro ორი კატეგორიის ადამიანებია რე მსოფლიოში. ერთი, რომელიც ცოცხალ ღმერთს აღიარებს, მეორე, რომელიც არა. აბელი ერთი და მეორე კაინ. სატანა კი ყოველთვის უტევს მოსიმინა ის განაჩენი დედაკაცის თესლიდან, ვინ არის ის, ვინც ამარცხებს სატანას. და მუდმივი ბრძოლა არის მთელი ბიბლის თემანში ის. აი მას როცა ეგ გითხავთ, აი ეს მე ესეთი ორგანული ესეთი თანამიმდევრული წიგნი არ წამიკითხია. გეუნებით ადამიანის დაწერილია, ადამიანი ესე არ წერს. ადამიანის ნაწერებს გაცნობილი ვარ, არა რა, გამორიცხულია. ამის ავტორი არ არის ადამიანი, გამოყენებულია. 40 ადამიანია გამოყენებული სხვადასხვა ეპოქაში ნაცხოვრები, გამიენა არის. ერთმანეს არავინ არის ცნობდა, არავინ არის ცნობდა რას წერდა. არავინ არის ცნობდა გამოસ્ყიდვის გეგმა რა არის. წარმოიდგინეთ და რაი ადამიდანაც ვერ გებულობს და შეცდა კაენის გონია ეს არის შემეძინა მე შემეძინა ხო შემეძინა მე ის ვინც ამოგვისყიდის მაგრამ ეს თაობისdan თაობაში ეს გადაეცემოდა და ამიტომ არის რომ თელმ სოფლიოს სიმებში არის ეს არღვნაზე მითი აი რაცა აღმერთებ ზეც არმოდგენებს და აყანიცება საიდან არის ეს დრო როგორავით ეს გადმოცემა თანთან დაშორდა იმ რეალობას პირველი იყო ორი შვილი. ააენი აბელი, მერე და აი ამათ ეს შვილებს ხო უყვებოდა ადამი და ევა. ხო ის მედნენ 930 წელი ამათი ნაშიერი. მერე ეს ამები დათან ხო გავიდა, გავიდა და მით მითოლოგიური სახეები მე იყო. ასეგაჩთა მითები რა არის? რეალური ღმერთს დაშორებული წარმოდგენები. ეს არის მითი სხვა რაფლი, იმიტომ რომ ყველა მითი გვეყვება ღმერთებს. და საიდან არის ეს? აი, ბიბლიოთვარი, უცით. გავიცნოთ ბიბლია და მიხვდებით მითების ისტორიას აითან არის ეს იქნება ბერძნული მითები, რომაული, შუმერული თუ მთელი რიგი რაღაცები და ამაზე შეкайფები ხლა მითებზე არ არის სწორი. ის ასევე ქართული მითოლოგია ქრისტიან სახელმწიფოს უატარებს, ეგეც იქიდან არის. ამიტომ არ ჯობია ბიბლიები წოთეთ. წავიკითხოთ და ეს გამოસ્ყიდვის გეგმა პროექტი იმთავითვე სანამ სამყარო შექმნოდა ღმერთმა რო დაგვიტო და ამის განხორციელება მთელი ბიბლია და ამის ხელშეშლა არის 사탄ის მიერ შეუშალა მერე. ანუ ადამიანი რომელსაც არ წამს ედემის ბაღის ისტორიული რეალობა. არ წამს ადამი და ევა რო რეალური პიროვნებაა. და წარმოიდგინეთ ახლა მთელია 2000 წლის მანძილზე თითქმის ისე რომ დავამოყალოთ პიროვნית ესა წويم არ იყო მოსული. იყო უნიკალური გარემო. უნიკალური. მანამდე ედემის ბაღი იყო ასეთი ედემის ბაღში მიწის დამუშავება არ იყო მითითება ღმერთის მიერ. ჩോട് დააცემის მეure უთხრა ეს დაამუშავეთ. და ამას ენუძვის ოფლით და ტანჯვით. ნახეთ, უნდა მოიპოვეს. მე რედემის ბაღში ნახეს სიკვდილი. ხო, ფოთლები როაიფარეს ღმერთმა შემოსა ყავით. ესე იგი, ცხოველი იქ ეს ნახეს პირ სიკვდილი რა არის. ორად, ორად ადამიანმა ნახა რა არის სიკვდილი. სიცხლი. სიცხლი რატო დაიყარა? რის ძინას ახია და თელვიბლიეს ლაით მოტივად ეგაზდეს და თავდება ეს თავსიყრის იესო ქრისტეში რომელიც არის ღმერთი თუ ამას არ იцамებ ეხლა იარე ჯაღმაიზესთან გიგანაძესთან არაფრის მომცემია რა ხო თავს ნუ يطყობთ სული არ წაიჭმიტოთ რა არ წაიჭმიტოთ სული ესენი يطყუებიან და ოჯახის ინტერესებს იცავენ და სამსახურია მაგრამ თქვენთვის სამსახურია თქვენ გაქვთ წიგნი საყვარელი წერილი არი დაწერილი და ამას دەვთ და უსმეთ ბოთე ხალხს რომლებიც მითოლოგიურ რაღაც არმოდგენებით ხელმძღვანელობენ გაჯერებული ნაციონალიზმით საქართველოს ისტორია და ამას უსმეთ და ამას ხადადება ქვია და ლოცვა ქვია ვის მიმართ ლოცულობთ მითოსური ღმერთის მიმართ უბრალოდ სახელმწიფს רוახსენებთ გონიათ цаრი სახელმწიფ რა რომელ სახელმწიფს ახსენებთ პატრიარქი არი თქვენ ჩნობიერებაში და ქართულ ეროვნული რაღაცა ღირებულებების მატარებელი ყოფილა ეს ეკლესია და ახლა ეკლესია მეუბრებ ამასაც გააკეთა ისტორიაში აღარ გადახედეთ და ნახეთ. წერი არ გამoquილია. შემოსებები იყო უამრავი, gaupatyurebebi, განახევდა მოსახლეობა, აირია სისხლი. ჩვენში ძალიან ბევრი მუსულმანური სისხლია, თურქული, ირანული, პარსული, ჩეჩნური, ლეკური. ელა ვიხო გრონიეთა ქართველობაზე რო ჩემულობთ ახლა. კავკასიელები ვართ. ჩვენში არ არის გერმანული بابا ინგლისური, ქანგული სიცხლე არ ურევია. აე ძმერო თუ რაღაცა მეोत्სა უკუნის. არ ურევი ეგ არა, იმიტომ რომ ტრები ვინ მოდიოდთან. თურქეთი, ირანი, რა ვიცი, თუ თუ სადმე blu დაყრუ იყო, ყველა ჩვენთან მოდიოდნენ, რა واردები? თუ ყველა ისეთი კასტრებული მეუმრეგ მოდიოდნენ. ომი შეદેგათ, ახლა stresები არის, ხო კიდე seksualური მეებს აყნა ყოფილა, ხო და ხალების აი და გელზე აუპატვიურებდნენ. მე რაიქა კონტრაცეპტივები თქონდათ, რაღაც აბორტებსი ეკეთებდნენ თუ რა? ჭდებოდა ხალხი. ამიტომ სახელმწიფომ ნაბიჯვრების ქვეყანა არის რომ იყვი, ესე სვათაშორის განсахორდიას დაвесეს ხლემი. სახაბაზის ნაბიჯვრები ესე რო თქვა რა, ჯერ ბარათაშვილისები და რა თქვა, რომ ნამდვილი ქართველები კახელები არო და მე რო გაბრაზდა რო ნახა რო აირია სიტუაცია და გადაუდგrlen მას დაედიკასთან დაიდეს ბინა თუ რაღაცა, იმავე წუთში ესეთ რაღა. საავადოში ნაბიჯვრები მისი კი დაიზა და გგულზე სამავისი შე ნაბიჭრობები ეგاني. რა ის კიდე წითელი ბერი. ეი, საწყალი ისიც, რა საცდური კაცი იყო ისე რა, შეგეברალებ ესეთი ადამიანი. წითელი ბერი, როგორ გაბრაზდი მანქანად ქი? ეს რა გაბრაზება თო ნამდვილად წითელია. ხო იცოდი რომ წითელი იყო? ხო, ხო გითხრა ოსტავამ რომ ისე რა, არა რა, ეს უნდა ვამხილოთ, მაგრამ მამათ მავალიო. აი ეხლა არ არის საჭირო თხაზვიათ. ეხლა არაო. მოიცადოთო რა. абер ის გადაგეგdestوارა საწალი რა და უციოკეს ოჯახი აი ჰუმანური და ფასასიდან ძალიან შეგეברალებია ესეთი ადამიანი იმიტომ რომ იგი ემსხერპლა ყал წარმოდგენებს საქართველოსაა გалبي წარმოდგენა ყველა მუღალატა ისე ამასთან ურთიერთობაში ქართველი მაიცე გულია ამირია ბიჭო რატო غلطო ადამიანს რა ყველა მუღალატა ყველა ზე ახლობლებ მომღალატ და დაშორებული ხალხი ბოლომდე ერთგულია დღესაც სუიატისტები საწალი და ხანდახან არ ვიცი, კავაკერტიკო არგან ძალიან ბევრი მართლაც, აი დაშორებული, აი რო არ არის ახლოს იმასთან, ისე აზვიადისთი იდეით აი ესენ დღესაც ერთგულები არიან და არწნობენ იქიდან მოყოლებული არცეთ პარლამენტის მადროი შეცოდეთ. და ხანდახან რეკავენ ტელეიმაში, მაგრამ გულზიტები აქვს ეს ყველა სამხალხზე იცი. ესენი არიან ის გულუბრყვილო რომანტიკოსი ქართული დაბალი ფენის წარმადგენელი, რომელსაც ეს ზღაპარი იდეა დაიჯერეს, გამსახურდიეს მოწოდებული და არსებარ ჩხოვრების მოწყედილები არჩენის ვიადისტები ვიადის გარეშე და ჩხოვრების გარეშე და არჩნობენ არმონაწილებენ არჩევნებში ძალიან ცოტანი კი არიან ისინი გაუმტყუნა იმედები თა იმეთმა გვარმაც კონსტანტინემ გამსახურდიამ შულიმა ისე ვიადიშვი ალფიავი თოთა გამსახურდია რა დღეს ჩა ამირში აღარ არის გიორგი გამსახურდია საერთოდ დედიკასთან იჭი და მეორე არში წავიდა პაულონში ატაში არის ამასთან თანამშრომლობც ხო ხედავთ როგორი ბედეეციაა აი ამ მოცარობას მე აディზმის და ხომ არის პიროვნება ტრაგიკული ზ्यात გამსახურდია და მისი ტრაგედიის განაპიროება მისმა წარმოქმნებამ არასوري წარმოქმნებას სამყაროზე დასავლეთზე სოფლიოზე საერთოდ რელიგიაზე მისი რელიგიური წარმოქმნები იყო რაღაცა გერმანული მისტიკა ხო ანტროფოსოფია თეოსოფია ხო საქართველოს წარმოქმნები ვეფხისტყაოსანზე არ გითხალხნო რეალობა ხონდა იწოდე აი ეს ხალხი ეს მოგიღებს ბოლოს რა ჩემთვისაც თქვი ერთხელ რომ უსმენდი რა ეს ხალხი მოგიღებს ბოლოს მეთქე და მოუღო არავინ მასთან აღარ დარჩა ყველაზე უახლოვების აი ყველაზე უახლოვესმა ხალხმა უღალათ მართო წოლი დარჩა მის ერთგული და რამოდენიმე ხლე ესეც ესეც რო ეღალათ ალბათ რა ვიცი ხო და რამოდენიმე ზვიადისტები საწალივი რა რო საქართველოს მისია როის არის კიდე სულიერი მისია და და არისა ნუმცირესობაში და ძალიანათ გადაუარეს პირველ ეტაპზე გაიქცნენ საზღვარგარეთ და მიიღო ამერიკაში ხალხის ვიადისტები ბევრი მიიღეს ისარგებლოს ამ პოლიტიკური და მას მე რაღაც ჩამოსულან მათ ზოგი ევროპის ქვეყნებშია ესპანეთში ხო მაგალითად გოჩაკელენჯერზე ჩემი მეზობელი ახალგაზრდა ბიჭი დედა უტირე სახ შეუვარდნენ აწიოს ყველაფერ და სტამედიო ინსტიტუტის სტუდენტი გულმხურვალე ზვიადისტი. აკ ამოსულაც ხონდა მაგრამ 20 წლის ბიჭი იყო 13 წლის ბიჭი, აკარგა სწავლობთ. რომ წავიდეს ბიჭი, აღარც ჩამოსულა საქართველოში და ბარსელონაში ეკემეთ მშოოს. ასე მე ვიცი. მაგრამ ისე ზვიადისტია, ისე ვერონულში ზის. და კიერ ხტებიან რომ ეს ეს არ არის სწორი, ეს ჩნობიერებაში ესეთი شهედულები არი, qalbi شهედულება. არის შეხედულება მაგრამ ეს ყalبيه არაფრის მომტანი არ არის. ეს ყalبي წარმოდგენები შენ დაგგულფავს. ვერ გაarctელებ ამას. ყalبي წარმოდგენა ხონდა მარქსაც თუმცა უფრო მეტად გააყalba ლენინმა. ამიტომ არის მარქსიზმი ლენინიზმი. ყalبي წარმოდგენა არის აბა რა არის? რომ აი მატერიალიზმი არის და მატერიალიზმი არის, არადიაული არის მატერია. არ კლასთა ბრძოლა არის ეს, ნამდვილი ბრძოლა და მდიდრები არის ეს, ბოროტები და ღარიბები არის ან კეთილები. ამიტომ კლასთა ბრძოლა შევაჩერო და იყოს ეს ყველა ღარიბები. რა რაღაც უკლასო საზოგადოება. ეს ეს არ არის ფანტაზია. ეს ხომ утопия ვერ განახორციელებ. განახორციელ ეს საპქოთა კავშირი და ინკრ. იყოს უკლასო საზოგადოება? არა. ხოა ყო ამასაც ლიბერალი კარტელები, ილია ჭავჭავაძე მაგალითად. აბრარი მისინა ზარმოებს ისე რომანტიკული გაგება უკლასო საზოგადოებისა თუმცა ყოებს თავადებს აზნაურებს კეთილშობილებს რომ არგანად მოექცეს მოსამსახურებს გლეხებს აი რა რა იდეები სამაინტერესო ესე იგი არაქრისტიანული ჩვენ ხო ვიცით რომ ტრაგედია დაიწყო ედემის ბაღში ედემი ჩოდვის გამო არის ეს უბეტურება סיגאתה בורוטה באיברזוס ასე ერთმანეს და ადამიანი ყოველთვის გამოდის סיגეთის დაამდგენად და ამ סיגეთეს რომ დაადგენს თითონიクセვა בורוטებად. אחלה ეს აეს ე ამაში ישახება ბრძოლას סיגეთის სიმართ შე რომ בורוטებად იქცევი და אחלה შენgebruzian ვითარცა בורוטება. ის რომ დაדგება შენadze ის წარמושობს בורוטებას. ის წარמושობს סיגეთეს აღვი. ნახეთ როგორი ביბლიური თემა არის. აი ესე ახლა უაზროა ასულ ეს ბრძოლები რა. სიკეთის დამკვიდრებისთვის არის ბრძოლები. აბა ბოროტების დამკვიდრებისთვის არავინ არის ეს. მოდი დავაკვირდოთ ბოროტება არც დიქტატურს არ უთქრია. ესე იგი, ბაც ინამორბედი იყო ბოროტება და მე მოვიდა სიკეთის დასამყარებლად. მარქსიზმც ესე მოუთა. განსაღვუდია რომ მოდის ბოროტების დასადგენად კი არ მოვითა. ბოროტების ასალაგმავთ მოვიდა რომ ბოროტება არის მარქსიზმი. ან თუ ვინც ემსახურებდოდა ამას შავისიაში მოათავსა და ბიჭო აი ჯაგრა ყველა. ისე სხვათა შორის იგივე გააკეთა მიშა სააკაშვილი. მაგანაც ეგრეთ წოდებული შავისია შეცवला ჩარეცხვით. და რატომღაც იქ არ ჩაურეცხია არც мама მისი და არც ძმა მისი. უცნაური ნათესავები აცდა ჩარეცხვა, რომ ისენი რა, სხვა პლანტაციაზე დაიბადნენ და არც აკუთარი თავი არ ჩაურეცხია. ხედავთ ესეც სიკეთის ადგენთა, იმიტომ რომ შე ედვარჩევარძანზე ბорოტება იყო. მეამდე კომუნისტ ედვარდ ჩევარნაძე იყო ბოროტება და უპირისპირდებდა კეთილი გამსახურდია. მე რე კეთილი გამსახურდია იქცა ბოროტება და დაუპირისპირდა ისევ ედვარდ ჩევარნაძეს კეთილები. ხოდა ეს ედვარდ ჩევარნაძის კეთილები მოვიდნენ სათავეში და ბოროტება დაამარცხა და ესენი გახდნენ ბოროტები და ამას დაუპირისპირდა სააკაშვილის კეთილები. ხოდა გამარჯვებს საქართველოსი კეთილების გინება. ხო ამარცხებს შენი კეთილებიც აღიტყვიან. მე ამ სააკაშვილი როგორც ბოროტებას უპირისპირდებდა ბიზინას კეთილები აფონდა კოცებით და AES 12 წელიწადია ბიზნეს კეთილები იმართება ქვეყანას რომელიც უკვე ნელელა იკეთება როგორც ბოროტეფა და უკვე ამას უპირისპირდება მიშას კეთილები მაგრამ მოსახლეობაში იციან რომ ეს კეთილები არ არიან ეს ბოროტები არიან და ბიზნეს კეთილები მუდამ ახსენებენ რომ ესენი არ გაბრიყვდნენ ხალხო ესენი ბოროტები არიან ბოროტები არიან ჩვენ რო ჩამოვიშოროთ და ამიტომ გაგძლ და კოცების მართლებო როდესაც ახალგაზრდა თაობა შეაგნებენ შეაგნებინებენ იმას რომ ესენი ბოროტები არიან აგეგეთ მეri ამასაც ჩამოაგდებენ და ისინი იგრებიან როლში უკვე სიკეთისა და თავის თავში ბოროტებას ატარებს. ნახეთ რომ რა ბიბლიური თემა რა მაგარი არის ესე იგი მოხთა ისრომ ადამი და ევა ერთად იქცეუტნენ და როგორ მოატყoa ხო სატანა ღმერთი მეცერა არის ბოროტება და სიკეთეა და ესე იქნება მე თხეцо. ღმერთმა არც ისე ბოროტება, ღმერთი არის აბსოლუტური სიკეთე. რატო რა რაც არ არის რატომ უნდა ვიცოდე? აი რა ბოროტების შემეცლება რათ მე და. არ არის ეს. რა უცნაური რაღაცაა ხო აი ამ gaukebt რაღაცაა შეუმეცნებელი არის ეს რა იყო ა? რა იყო ეს სიტყვა? ეს ღმერთის მემართ კი არ არის, ნათქვამი, ეს არის ნათქვამი ადამიანის მემართ. იმიტომ რომ ღმერთი არ ატარებს საპირწონად სიგეთეს საპირწონად ბოროტებას. იგი არის აბსოლუტური სიკეთე. შესაბამისად 사ტანა მოიტყoa. როცა უთხრა რომ იქნება როგორც ღმერთი, ბოროტებისა და სიკეთის შემეცმებელი. შეცდომა იმაშია, რომ ღმერთი ბოროტებას არ იმეცნებს, არამედ თუ სიკეთეა მის სამყაროში. მას შექმნა სამყარო, არა ბოროტი არამედ კეთილი და ყველა არსებანი კარგია ეძახა პირველი 2 თავი. машин ეს რა რა ტერმინი არის მაგ რა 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 რას ნიშნავს ეს იდეის წარმოჩენი ხე ناقოფი ბოროტებისა და შემეცნების აი ناقოფი არ შეიძლება განსაზღვროთ კეთილად და ბოროტად ناقოფი ناقოფია თუ ხე როგორც ასეთი არის მართლა როცა მას მე შევჭამ ჩემში ეს ნივთიერება წარმოშობს სიკეთეს და ბოროტების შემეცნებას და ასე დამშორდება ხმელს машин бралдеба ღმერთს უნდა წაუყენო ეს ხე რატომ ამ დამირგე არ იცოდე რომ მე ამ აიღე ეგ ხე და მე კარგად ვიქნები არა უბრალოდ მათ ეს არის გამოცანა თეოლოგები თავს როინი იმტრევენ ვერ ამохსენთ ამას უბრალოდ ამას რაღაცნაირად მიგრება უნდა რომ როგორ წარმოგვეჩინა ჩვენ ადამიანი როგორ ემორჩილება ღმერთს თუ არა აი ამ რაღაცა გარყული ილუსტრაციით ღმერთის სიტყვა როგორ ემორჩილება ადამიანი როგორ გაგვეგო რომ მე როგორ წარჩევანის ეს რომ აქ თავისუფლება. აი სწორედ მაგიტომ არის. ეს ხედა ხე არაფერ შვაში არ არის და ناقოფი, თორე ناقოფი რომ შვაში იყოს აუცილებლად გვეტყოდნენ რა ناقოფი ეს რომ მოველიდოთ ამის ჯამას ჩვენ და არ დავთესოთ. ესე იგი, ღმერთის სიტყვის დარღვევა, მოყვება, ღმერთთან დაშორება და აქედან უკვე ადამიანი ადგება იმgzას სიკეთის მოპოვების გზarro ხუია და ხელში რჩება მოროტება. ბრzolაც ამიტომ არის. წოდვილი ბუნებისგან. chodwa i e, nisznows gmertan qapshiris gaqvedas imdro qelapers ikhidanireb da rogor gavigo me romari, os, ez, rom tavisuphalineba ro mak rogor gavigo soreti mint gebulop ro davargui esa chemi tavisuphali archivanis nebats shevamozme rom ariqos es rom es ar gaaketwa me kho ver gavigeb ma aks archivanis uphleba tu ara da akari chemi tavisuphleba esege me ara var pirovneba roboti ase khortuli gasagebia teologiorad chevetado zalyan martivat avxsnat ega სალიან მარტივად და ცოტა ვიფიქროთ ამ საკითხზე რომ აქ არაფერ შვაში არ არის ხეაა ყოფი და არ არ გეგონოთ რომ ღმერთმა იცის რა არის ბოროტება ღმერთმა არ ჭერება ბოროტების შეეცნება ადამიანში შევიდა ეს გაგება ღმერთს რო დაშორდი უკვე შენ აბსოლუტურ სიკეთეს რო მოშორდი სულ ეძებს სიკეთეს ამარი და ამიტომ არის ბრძოლა სიკეთის დასამყარებლად და ეს კი ღმერთის გარეშე არ გადაצდებ ამიტომ გამოស្getElementById ეგ არის თანახმათ ღმერთი უნდა ჩარეულიყო რაც გააკეთა იესო ქრისტემ. იესო ქრისტემ ეს აღადგენა კავშირი ღმერთთან და ისევ ჩვენ ახლა როგორ არჩევნების წინაშე ვართ. მე ახლა როგორც პიროვნება, აი ამას რო ვკითხულობ, თლიანად ქრისტეს უჯერებ. აღარ გადავუხვე მაგას. არ მითხრა სიკეთები, ბორტე, არა, არა, არაფერსა. მოკლედ სიკეთის განხორციელების გზაზე აღარ დავდივარ მე. ღმერთის ნებით მოძრავ. ამიტომ აკავშირე აქთან. მე ის მოგაცვდით რაღაცას. აღგჭირდება ახლა. ახლა ერთადერთი რა არის ჩვენი არჩეული საშოლება, იესო ქრისტე როგორც ცოცხალი ხე. ვინ შეე ხომ მასი გორნევა? ნახე, ერთ რაც გვევნება და ქრისტეში გარდაცვლილი თუ ხარ, გაცოცხლდები. გაცოცხლა. ესე იგი, czymთან ყავში რა აღდგება. მოგლეთ ედემის ბაღში ჩადელი ცოდვის გამო, ადამში დავიბადე ცოდვილი ადამჩი თუ დარჩები ცოდვილი ბუნებით სამუდამოდ შორდები ღმერთს, მეორე ციკლი ეს არის. და თუ მივიღებ უკვე იმ არჩევანზეა ქრისტეს რომელიც ღმertია, როგორც ჩემი ცოდვილი ბუნების გამსყიდველი, чем შეხება ახალი ადამიანი. აი ეს ხო ძენელი გასაგებია, იმიტომ რომ زمنა სწორედ აქ მუშაობს. თუ ეს არ ვიცამეთ ჩვენი jewis წერა. აი ესე ყოველის სიტყვაზე რო jewis წერ, თქვენ ხე ეს რიტუალიები არის, ეს ჟესტიკულაციაა. ეს ახსენництвоს. რაკნას ხალხმა ვისაც ორი ხელი არა აქვს. როგორ დაიწეროს პიჯვარი? აერთებს მაგ უდელმა, დებილმა, აუცილებელი არის ლოცვის დროს მუხლის ჩოქვა. რაკნას ვისაც ფეხები მოჭრილი აქვს. ეგ რაკნას. ფეხები არა აქვს, ხო? პевრიასეთ. დამთავრდა ჯოჯოხეთიცაა, ხო? ესეთქა იმან. თუ კი არ უკვირდებიან راسლაპარაკებენ. იმიტომ რომ ესენი ხო თეოლოგები არ არიან. ესენი არენ ბიუროკრატები. დიქტატორები. თქვენ მაიც ესეთ რაღაცას რომ მოისმენთ, ცოტა გაიაზრეთ რა. აი ხელი არაკაც, რა ქაც. მარჯვენა ხელი და თითები, თითები. მერე ხელი მაქვს, მაგრამ ის თითები არ მაქვს, რომ მე ატқуપો, აი რომ კარგად გეგმა რო დაგხვადეს როგორი სწორად როგორ და შუბთან. აი. ვისაც ხელი არ აქვს, შესულა ჯოჯოხეთში. მندنისისულელებია, აი ამ სისულელებს რომ თავი მოუყარო არ მაყოფარავი შეიძლება. ერთითვე სალაპარო. თავარი გაუშვით ჩვენ ხელობიდან. ედემის ბაღში ესე იგი შემეცნების ხე, შემწოდნის ესე იგი გნოსეოლოგიური ხე. იქედან აიरिसიაა ყופי და ناقოფეი მოქმედდა ჩვენში ღმერთი სიტყვა დაარღვია ადამთან ევამ და ეს ვერ გავიგებთ თამას თუ ამ დარღვევას შესაბამისი خاطოვანი რეალური მასალით არ წარმოადგენთ აი ამიტომ არის ედემის ბაღში ორი ხე სიцоცხლის ხე და ბოროტების ხე ეხლა უყურეთ რა საკეთებს როგორი სიყვარულს ამჟღავნებს ღმერთი როგორც კი ეს მოხდა იმან განდევნაエდემის ბაღიდან ადამი და ევა. იმიტომ რომ მრავლობიტია გამოიყენა, ერთხელ ხო გამოიყენა მრავლობიტი, თქოს თავის და თათმის აწყობს რომ მოდით შევკმნათ ჩვენი მსგავსებით და ხატების ადამიანი. მეორედ კიდე ამას მრავლობიტი ირიბიგზით რო არის სამების დოქტრინა, არა? მაგრამ რა არის გაშილი? არის აი ამ დროს. აი ეხლა ესენი ადამი და ევაზე ლაპარაკი. მოკიდე, მიწოდებიან ხეს და ახეთ მოდით ჩვენ ეს გავამთოთ ციტოცხლის ხიდან ناقोपს აიღებენ. ესე იგი ორი ხიდან ناقოფის შეჭამე და ნივთერება მოქმედებს არა. სიტყვის გატეხვა ერთ შემთხვევაში და მეორე შემთხვევაში და სიტყვის გატეხვა ικნებოდა თუ არ განდევნيدა ღმერთი და ამის ილუსტრაცია არის რომევა ადამი და ციტოცხლის ხიდან ხეს აიღებს და ღმერთი სიტყვა მოქმედებს. ღმერთის სიტყვის შედეგად ესენი ცოდვაში უკტავები დარჩებოდნენ. ახლა წარმოიდგინეთ მუდამ თქვენ 16 საათენ მუშაობთ და თქვენ თქვენ ხართ უკდავი, არ მოყვდებით. სულ ვირი ხართ. მონად ხართ და წარმოიდგინეთ კაცი დამلاشავს ციხეში სამუდამო პატიმრობაში როარი და არ ყდება და სული ქინება. ხო არი ტანჯა. აი ღმერთისეიყვალი სადაც არის. აი ესენი ახლა მივლენოთ აი იმას აი ღერენო, ამიტომ გავთევნოთ. მოითათმიერეს განდევნა საახალჩანს ღმერთის სიყვარული. ნახე როგორ უყარვართ და შემდგომ ამისა ნაიმი ხელა ისე შეიყარა წუთის სופელური მისი ძე მოყვება გზა და გზა ხატე სახებით და ბოლოს განკაცდება და სრულყოფილი ადამიანის სახით ამაოდროს ღმერთი רוარი აი ამ ჩოდવાસ გამოიສყიდის და გამოສყიდვა როგორ ხდება, იცით? დროდასირცეს არ ექვემდებარება გამოსყიდულია როგორც ადამიანმოყოლებული, ისინი ერთ წმენით ხოლгдаი ცხოვრენ, ასევე მომავალი თაობა, ვინც დაიბადება, ჯერ ხო გზაში არიან. იმისთვისაც არის უკანასკნელი ადამიანის სჯوادც გამოსყიდულია, მხოლოდ საჭიროა ის რომ შემოვა, ამან ეს მიიღოს წმენით. თუ არ მიიღეთ, ავტომატურად არ მუშაობს. ამიტომ იესო ქრისტეს ჯვარზე გაკვეთ გამოსყიდული ნიშნავს მე ვიცამო ეს და რწმენა მოქმედებს, ესე იგი ღმერთის სიტყვა ამის სიმბოლური გამოხატულება ზიარება პულსროტეხავენ და ღვინოს როსვამენ და მისტიკური დატვირთვა მოცეს ეს კი არ არის თავარი ეს არის მოგონება ვიგონებთ პურის ჭამს დროს ამას რომ ეს ჩემი შეულია პურსო დავხედავთ მეტობ მაგარაცაცოცხლוני თერება ღვინო მიგეძღა ეს ჩემი სიცხლე და ღვილი ცითალს რო დაენახავთ თუ დაგავიწყდა ეს გაგახსენებს როგორც ბიბლიაში სახელები რატარქმევდნენ შინაარსებიდან მოგარო გაახსოვდეს ევა რა არის ადამი ევა კაენი აბელ ეგ სახელი ბიბლიაში ხო იცით რა რატო არქმევდნენ რომ რა მომავალში რა მოხდება იმის შინაარსებია სახელში მე რე იესოს ვინდა არქვა სახელი მხსნელია მე არ შეასრულა ამတော့ მერთის სიტყვა მოქმედებს და არა ბალახის ჭამა აშევე ხათი კი არ მოქმედებს მე რო თუ და და ჩამოვიკიდა. G1 ღმერთის მითითებით არサდარწერე რომ ხათი შექმენი. მან პირიქით მეונהა ხათი სწრაფად არ შექმნა. ესე იგი ეს პირდაპირ ეს მითითებაც დარღვეულია. მაგრამ დაუშვათ ღმერთმა აქ ვითხრა ხათი ჩამოგიდე. თუ ღმერთის სიტყვა ამ ხათის მეშვეობით არ შემოდის ჩემს ნებიერებაში, სასავლე არ მოხდება. გმერთის სიტყვით მოხდა კლდიდან წყლის გამოცვლა. ასევე სპილენძის ჯვარი, გულ შემოხეული, სიმბოლო არის ამ ეს დამარცხება სატანისა, დაგესლილი ადამიანები, ვინც უყურებს და იყურნებოდა. ეს ღმერთის სიტყვა აკურნა და მათ და არ არკინა. აი ეს როგორიც მე თქართველებს, რაიღა ჯვარ ჩამოიყიდებ თქვენ? თუ ღმერთის სიტყვა უარყოფთ თქვენ, ჯვარს ჩამოკიდება გიშვ elliptic. თუ ღმერთის სიტყვებს უარყოფთ ყველაფერს, ხათი გიშვ elliptic. იქ და ამ პერიოდ გამო ამიტომ ამ აქსესوارებით 사ტანა ხელს ყوانენოს. 사탄ასკი შეუძლია პაროდია, ან იმიტაცია და მანიპულაცია გააკეთოს და დაგაჯეროთ, რომ თქვენ მორწმუნე ხართ. განთავისუფლდეთ ამისგან. განთავისუფლება კი ხდება თუ კარგად შეიმეცნებთ, თუ მართლა ღმერთის წმენაგინა. თუ აღარ იქნება თქვენი არჩევანია, იყავით სეკულარი, არ არის პრობლემა. და დაძალება არ შეიძლება. იყავით ესაყულა მეც რეერვის ცмена გქონდეთ პროგრესის ცмена გქონდეთ ურצნობი ადამიანი არ არის არვეკამათები არავის აი ამას კი ვეკამათები რომ ქრისტეს სახelit შენ რომ მკრეხელობ მაგრამ ჰუმანიტარულს მე არასდროს არ გავაკრიტიკებ თუ არ განმიخيლი აი შენ არ ჯერატებს და ხო და არ შემაწუხოს რომ არ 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 მომახვიოს თავზე რო ეს არის სწორი და აქ უკვე არგუმენტებით შეიძლება გავაცამტოთ ხო და თურცმენა კიდევ ვიმეორებ, უნდა ადამიანს ბიბლიის კარიშში რომ უნდა გაიგოთ, თმერმა რა გითხრა. ეს შოლაშული გეტყვით? შოლაშვის ცხოვრებაში ქრისტიანობა არასოდეს არფილი არ თქვია. არაფერს ეს არის სეკულარული პოლიტიკური პიროვნება. ეს არის კომუნისტი, კომუნისტური ჩნობიერება, აქ თავში ბავშობიდან და კომუნისტების მერ დასმული არის მანდა და რეკომენდაცია გაუწია შევარდნაცემ და კერემლმა დაადასტურა. და გაამართლა კიდევაც. მაგის მერ საართველოს აციოქტა. სა მხოლოდ ის დაიკარგა ვერ გარჩელა მან ქრისტეანო იმიტომ ეს ქრისტესან არ არის თავით ვერო ტიტულს დაირქმეო ხლა უწმინდესი უნეტარესი პატრიარქი ეს მკერხელობა არის ხო არ შეიძლება აბა ქრისტე ვინ არის ეს თუ უწმინდეს და უნეტარესი ქრისტე მიყופილა და რა ამისებე ვინ მეანი ჯ amas უწმინდესობა და უნეტარესობა ჩვენ რა tỏ არა ვარ უწმინდესები ჩვენ არა ვართ წმინდელები ქრისტეანები ყველ ნებისმიერი ადამიანი ამღიარებელ ისო ქრისტესი არის გამართლებული და წმინდა саминдаки хаგიოსი ნიშნავს თვისოფლის სულელური ტენდენციებისგან გამდოდeki اكيد. ტყეში არცხვეტი. უბრალოდ არ მიზდებ იმ ღირებულებებს 사тана რო აწესებს. მაგალითად პორნოგრაფია ეს ინტერნეტში მე არ უყურებ. სურვილები არა მაგა იმიტომ. არ ჭირდება რა თმენახა სხვისი უკანალის ჩვენება. აი ამისი მომცემი ესა. ხوار ბევრ რაღაცები. არ უყურებ ეგეთ ფილმებს. აპელმებს რომელიც არის ძალიან ზედმენტად რაღაცა უხეშად პროფანირებული სექსუალური რიტორიკა იმასაც არ უყურებ. არც მომცელიარ. არ მითხა, დროის კარო. ხედავთ? ამას ქვია გამოყოფა. ტყეში წახვედიო, არ უთქია ჩემთვის. ესე იგი, კაზინოში არ შევდივარ, გამოყოფილი ვარ. ბარდელში არ შევდივარ, წმინდა ვარ და იმით გამოყოფილი ესე იგი, 하기ოსი ვარ. მცხოვრობ ბევრი რამია, არის ბარდელი, მაგრამ აუარი გვერდზე არ შევდივარ მე. კაზინო ჩაუარეს ავედი შემაგდოვნებ ამ აი გამოყფილი ვარ რესტორანი კუჩის გასახეთქად არ შევდივარ იქ და არ ხარჯავ უამრავ რაღაცა ალბათ ناشო ფულებს გამოყფილი ვარ ამ სახში მირჩევნია მეუღლემ საჭმელი გააკეთოს შვილითან ერთად კარგად თუნდაც ხmeli პურით დავნაყრდე გამოყფილი აი ამას ქვია ხაგიოს ზერე წუთის სופლის თავადისგან განთავისუფლებული თუ არ მაშინ წუთის სופლის თავადის ღირებულებებიდან გამოყოფილું და ვიყო მაგრამ საციოცხროა უცელებელი ის უნდა ვისარგებლო შესაბამისად ქრისტიანი უნდა იცხემდეს ანაცემებით უნდა ხondes უნდა მუშაობდეს ჩვენ ამ სამყაროში ვცხოვრობთ ამ სამყაროში მუშაობს ღმერთი ამ სამყაროში დაბორკილი არის 사тана შესაბამისად ძალიან ადვილია გამოეყო თერც და ვიყო მეორესთან ის არგვეונה გამოქვაბულში წადით რომელიც, რა თქმა უნდა, ტოლსო იმაც გააკრიტიკა, ილია ჭავჭავაძეც გააკრიტიკა, ერთმა მამა სერგიში, მეორემ განდეგილში. ხო არ გაკრიტიკებული? და ესენი ათ ილიას უჯერებენ. ილია ხო აკრიტიკა, ეხლა დღეს რო ილია ააყენოთ. ხო იცით ისევ ხელახლა დაწეს ახალ პოემას და გაათახსირებს ამ ბერობას. ქვეყანა თავზე გוכწევა და ეს ახალგაზრდა მუტროკი ბიჭები ბერებად გაუშით კაცო. ქვეყანა თავზე დაგוכწა. შემოდის სხვა ხალხი მუშოობს აქტიურX ხორევას ეწევა ზანგი იქ რაღაცა ჩინელი კომერსანტოობს ხოურობს სწავლობს და ჩვენი ქართვლიენოვანი ბიჭები ბერება და ანონიზმით დავაკავეთ აი პორნოგრაფიით იქ რა მობილურები ჩამოართვეს ისინი არ არიან ხაგიოსელები ჭეშმარიტად ქრისტიანები წუთის სოფლიდან ხაგიოსი მაგრამ წუთის სოფელზე ვარცარი წახს. დრო ლამაზი სამყარო. გააგრძელე ქრისტიანები ხორევენ, კარგათაც ხორევენ, სადაც ხორევენ და ქრისტიანი არ ყიდულობს არაფერს იმისათვის რომ მეზობელმა იყიდა. ყოველთვის პრაქტიკულად ყიდულობს ყველაფერს რაც ჭირდება მას. ტანსაცმელი ჭირდება ყიდულობს იმიტომ და არა იმიტომ რომ შეიძლება ეს ახლა ახალი მოდაში ეს არის ბრენდი. ეს გადააქტოს და გადახედას გარდერობში და სასიად ტანსაცმელი და არც ის არ ხმაროს. ხომ არის ეს მარტივი ეს რა არის მეგობრებო და ეგენეარიან ბერები ხაგიოსელიები ჩვენ შევიხედოთ მაგაც სახელში რა ეთყობა ახლა ანტონის რომ ხაგიოსელი არის პერსონა ამ სიტყვაში შეგნებულად ხმარობთ კაც მინდა რა ხაგიოსელია ეთყობა რა მე პატრიარქს თუ ეთყობა რომ ხაგიოსელია ძალიანაც ყველა ფერში ზის რესტორანი გულაობა ქალები ქალები აღარ უნდა კაცები თუ თვითონ ვერ ხმარობს მას ხმარობენ ათასი რაღაცებია კაცო ეთყობა უძმენები და უნეტარესი რო დაირქვა არაფელი араკალია რა. გულაობა კლინიკა ქართულ წარენდობა გერმანიაში. ასე რომ ზუსტად გავვიგოთ რა მეგობრო. ნუ დავამახინჯებთ იმას რა. კრისტიანობა ესე კი არ გავვიგოთ კომუნისტებს არასწორად ესმოდათ. მართლმადიდებლობას აკრიტიკებდნენ და აური ეს კრისტიანობაში და ასე მოვიდა ნიჩეს და მთელი რეგიმები. არა მეგობრო, ქრისტიან წخورებაზე ვარი არ უთქვია. man tkva satan urchorebase var satanaki tchkhovrebis damakhinjebas atarmebs gvajerebs rom ese kargia siamoneba da ikmaqopilet katse siamonebats kargia lesbosheloba kargia welaperka arapheze vari ara tkva imtora shengam ertikhar ratginda damokideteblo var ginda ratginda damokideteblo shen damokidetebeli khar amdro satanis imebs rchevebs misdev khamertma gagvantavisufla satanes tqoobisa ganda ises gvitkhara rom tsuti sopeli am tavatsaq chabarebuli ესე იგი დავერკვევით, ესე იგი ფუფუნებაში მე ვცხოვრობ, ის არის მენეჯერი და მის მითითებით მე არ ვცხოვრობ. იმიტომ რომ ყავს მეორე მითითებელი. ხო და ხო არის ჩვენთვის ქრისტიანებისთვის ისეთი რაღაცეები, რომ არ გავთახცერდებით. საცმელიც არის, ფილმებიც არის, ისეთ ფილმს ვნახავ, ინტერნეტში ისეთ რამეს ვნახავ, რაც კარგია. აი ამასქვია გამოყოფა. ტყეში წავიდე ხო ტყეში, კაცო, ვილოცოთ თქვენთვის? გადასარევია, ის შეიძლება ვილოცოთ იმათვის ვილოცოთ, ვინც ჩვენ დაძმები არიან, იცნობენ მამას. ესე იგი, დედა მამიშვილებში გამოყოფილი ადამიანი მამასთან მიდის და თხოვნით ძმისთვის შვამავალი არის და სწთხოვს მამას, რომ აი რომელიღაცა თავის नाना იქნება თუ თეტლა თუ უშაგი, мама ფული უნდა და მეეჩი რა, એમ სწრა თხოვე. და გამოყოფილი მამა დაუძახა იმას და მისცა. იმეთრო ისმის ისვილია. ამიტომ ლოცვის დროს თუ ჩვენ ქრისტეს ოჯახში არ ვართ, ჩემი ლოცვა გაუმართლებელია. რა ვილოცო ათეისტისთვის? ივილოცებ იმას, რომ ღმერთო, ისეთ გომარიუბაში ჩააყნე, შენიშვილი გახდეს. ეს კი. მაგრამ ათეისტისთვის ვილოცო, რომ ერთო გამოაჯამთელე. გამოჯამთელდება ისე იმას გააკეთებს, შეიძლება მე გამისწoros ღმერთო, რაც გამორიცხულია. ამიტომ ლოცვა ყოველთვის არისში და იმაშია შვილები ერთმანეთს. სხვა სხვა მიზეზების გამო, აძლიერებენ წვენაში და ღმერთის მწოდნე და ღმერთის თან ახლომდგომი ადამიანი ლოცულობს. ამ ეს ლოცულობი ეთეისტია. ფილმებში თუ გინახიათ რა და საქართველოშიდაც ლოცხვები არის ეს. მე აქ კითხვა ასეთი. იცებიც ისონ სწხოვო? აი რაიც ხათთა ხააჯერშვილი იმისი? მიგიღო მე თუ შვილი არა ვარ მამისად პრეზიდენტი, ესე იგი, მე, ივანიშვილის, რაც არ უნდა თქო ივანიშვის, ვერ მივა იმასთან. მაგრამ მე რაც არ უნდა თქო, დამპირდება და არ შემესრულებს. მაგრამ შვილი არა ვარ და, ერთმტომ, რაც არ უნდა უთხრას თავისმა შვილმა, ამიჯერე შეუსრულებს. ხოლო შვილმა, თუ განდგომილია, უძღები შვილია და მოტეხილია, აი ეს ვერც გაიკარება. მაგრამ мама შვილის მოთხოვნებას აკმაყოფილებს, ერთმტომ ის შვილია იგი. აਸੀਂაც ჩვენც ქრისტიანები თუ დაბადების დღეკად აღდგა კავშირი და მე მე მივიღე ოჯახში და მე ვარ შვილი და იგი ჩემი мама ჩემილოცავდა გაითვალისწინოს მისი ნებით და მანიცის მე რა ბავნებს და რა წამახალისებს თუ გამაბედნიერებს მე ხომ არ ვიცი რა мелоთება ადამიანმა არიცის imanიცის ყველაფერი ამიტომ თხოვნასაც мама ყველაფერს kérდა უკვე მაყופილებს შვილს იმიტომ რომ შვილია იგივე ბიძინა დაფიქრდება რა სამთხოს და არ შეუსრულებს. არ დააკმაყოფებს ამ, მაგრამ ის შვილი რჩება, ეს мама და შვილი თუ გაებუტება, იმიტომ და გაიქცევა სახლიდან, ეს თვითონ დააბრალოს, ესეი ლაპარაკი არის, ღმერთს თხოვე რაღაც არ შემისრულდა, არა ხარ ღმერთს თວ່າ წალგი ათეიზმის. არა. მე შვილი თუ ვარ мамისა, ჩემ თხოვნის დაკმაყოფილება და არ დაკმაყოფილება არც ვლის ჩემ მორთერთობის мамასთან. მე ისე мамის ამღიარებელი ვარ. არაც მისადეგია. Кэтэли, дак шордэби тапа кэтэли сурулэбиц да дидэ мадлоба кэлис.